მეოცე თავი. ესკალატორს ბოლო არ უჩანდა, ყოველ ფეხის დადგმაზე ჭრიალებდა და ხმაურობდა. ერთ ადგილას კი საფეხური უცებ ქვევიტკენ დაქანდა. არწვემა ძლივს მოასწრო ფეხის არიდება. ყველგან ეყარა დიდი ტოტების ხავსიანი ნამტვრევები, ნაფოტები, რომლებიც ალბათ ჯერ კიდევ პირველმა აფეთქებამ მოყარა. კედლებს ფარავდა ხავსი და ხვიარა. გვერდით ბარიერთა პლასტიკურ დაგლეჯილ საფარში მექანიზმის დაჟანგული ნაწილები მოჩანდა. ზემოთ ისეთი ქარი ქროდა, რომ არწვემი დამცავ კოსტუმშიც კი გრძნობდა. უკან ერთხელაც არ მოუხედავს. ზემოთ ყველაფერი შავი იყო, რაც კარგს არაფერს მოასწავებდა. სადგურის პავილიონი შეიძლება ჩამონგრეულიყო. ისიც არ იყო ცხადი, შეძლებდა თუ არა ნანგრევებში გზის გაკვლევას. უმთვარო ღამე იყო, რაც ასევე არ იყო სამუგეშო. სუსტი განათებისას რაკეტული ბატარეის ზუსტად მიზანზე მიმართვა არც თუ ადვილი იქნებოდა, მაგრამ რაც უფრო ახლოვდებოდა ესკალატორის ბოლო, მით უფრო ძლიერდებოდა ციმციმა სინათლე კედლებზე და ნახრეტებში. კედლებზე და ნახრეტებში გამომკრთალი წვრილი სხივები. გარეთა პავილიონის გასასვლელი ჩახერგილი იყო, მაგრამ არა ქვებით, არამედ წაქცეული ხეებით. არწვემა რამდენიმე წუთის ძებნის შემდეგ იპოვა მათ შორის წვრილი ხვრელი, რომელშიც ძლივძლივობით გაეტია. ვესტიბიულის თითქმის მთელი სახურავი ჩანგრეული იყო და შიგ მთვარის მკრთალი შუქი აღწევდა. იატაკი დამტვრეულ ტოტებსა და მთელ ხეებს დაეფარა. ერთ კედელთან არწვემა რაღაც უცნაური შენიშნა. ფიცრებსა და ხის ნამტვრევებში თითქმის მთლიანად იყო ჩაფლული ადამიანის სიმაღლის მაგარ ზედაპირიანი, მუქი ნაცრისფერი, ბურთის ფორმის საგნები. ძალზე უსიამო შესახედაობა ჰქონდათ და არწვემმა ახლოს მისვლა ვერ გაბედა. ყოველი შემთხვევისთვის ფარანი გამორთო და ქუჩაში გამოვიდა. სადგურის ზედა ვესტიბიული ჯიხურების ნარჩენებისა და ოდესღაც კოხტა შესახედაობის სავაჭრო პავილიონების გროვაში იდგა. წინ მოჩანდა უცნაური ჩაღუნული ფორმის მქონე შენობა, რომლის ერთი მხარე სანახევროდ ჩანგრეული იყო. არწვემა მოიხედა. ულმანი და მისი თანამგზავრები არსად ჩანდნენ. არწვემს კიდევ რჩებოდა ცოტა დრო გარემოს შესასწავლად. მან ერთი წამით სუნთქვა შეიკავა და მიაყურა და ცდილობდა შავების ყურის წამღები ყმუილის გაგონებას. ბოტანიკური ბაღი აქედან არც ისე შორს იყო. არწვემს ვერ გაიგო, რატომ ვერ შეძლეს ამ არსებებმა მათ სადგურამდე მიღწევა მიწის ზედა გზით. გარშემო სიჩუმე იდგა, სადღაც შორს საცუდავად ყმუოდნენ ძაღლები. არწვემს უნდოდა შეხვედროდა მათ, რა კი მოახერხეს სიცოცხლის შენარჩუნება ზედაპირზე ამდენ ხანს. მაშინ ისინი რაღაცით განსხვავებულები უნდა ყოფილიყვნენ ჩვეულებრივი თანამოძმეებისაგან, რომლებიც მეტროს მაცხოვრებლებს ჰყავდათ. სადგურის შესასვლელს ცოტა რომ დაშორდა, კიდევ ერთი უცნაურ რაღაცას წააწყდა. პავილიონს გარშემო უვლიდა თხრილი, რომელიც მაინც და მაინც ღრმა და სუფთად ამოღებული არ იყო. თხრილი სავსე იყო გაურკვეველი წარმოშობის მუქი სითხით და ისე ყარდა, რომ არწვემა აირწინახშიც კი იგრძნო. ყმაწვილი თხრილს გადაახტა, ერთ-ერთ ჯიხურთან მივიდა და შიგ შეიხედა. ჯიხური ცარიელი იყო და იატაკზე ბოთლის ნამსხვრევები ეყარა. არწვემა კიდევ რამდენიმე ჯიხური დაათვალიერა, სანამ არ მიაგნო ერთს, რომელიც სხვებზე საინტერესოდ მოიჩვენა. გარედან პატარა ციხე-სიმაგრეს წააგავდა. პაწაწინა სარკისებური შუშის სარკმელი ჰქონდა. სარკმლის ზემოთ წარწერა იყო ვალუტის გაცვლა. კარი ჩვეულებრივი საკეთით არ უნდა ყოფილიყო ჩაკეტილი. მისი გაღება შეიძლებოდა არა გასაღებით, არამედ საგანგებო ციფრების კომბინაციით. არწვემი სარკმელთან მივიდა და შეეცადა გაეღო, მაგრამ ვერ შეძლო. სამაგიეროდ შეამჩნია, რომ რაფაზე რაღაც ეწერა. შეჯავშნილმა ჯიხურმა დააინტერესა და სიფრთხილე დაავიწყდა. ფანარი ჩართო და ძლივძლივობით გაარჩია აჩხაბაჩხად ნაწერი. თითქოს ვიღაცას მარცხენა ხელით დაეწეროს. ასოები. დამმარხეთ ადამიანურად. კოდი 767. ის იყო მიხვდა ამ სიტყვების მნიშვნელობას, რომ მაღლიდან მრისხანე ჟივჟივი მოესმა. არწვემს იგი მაშინვე ეცნო. ზუსტად ასეთ ხმებს გამოსცემდნენ ურჩხულები კალინინის მეტროს ზემოთ რომ დაფრინავდნენ. არწვემა სასწრაფოდ გამორთო ფარად, მაგრამ გვიან იყო. ხმები ხელახლა გაიცმა. ამჯერად ზუსტად მის თავზე დამფრთხალმა ყვაწვილმა მიმოიხედა, სამალავს ეძებდა. ერთადერთი გამოსავალი იყო შეებოწმებინა თავისი ინტუიცია. ღილაკებს თითი დააჭირა და სახელურს მოკაჩა. გაუმართლა, საკეთში რაღაცამ დაიწყარულა და კარი ნელა შეაღო. და კარი ნელ-ნელა გაიღო. დაჟანგული ანჯამები ჯოჯოხეთურად ჭრიალებდა. არწვემ შიგ შეძვრა, ჩაიკეტა და ხელახლა ჩართო სინათლე. კუთხეში იატაკზე ქალის გამომხმარი მუმია იჯდა. ერთ ხელში მსხვილი ფლომასტერი ჩაებუჯა, მეორეში პლასტიკური ბოთლი.
ლინოლეუმ გამოკრული კედლები ერთიანად დაფარული იყო ლამაზი ქალური ხელით ნაწერი სტრიქონებით. სარკმლის მსხვილი შუშის იქით ჩანდა სივრცე მეტროს შესასვლელის წინ. იატაკზე ეყარა წამლის ცარიელი კოლოფი, შოკოლადის შესახვევი ჭრელი ქაღალდები, გაზიანი წყლის ცარიელი ჭურჭელი. კუთხეში იდგა ღია სეიფი. არწივს არ შეშინებია გვამისა, მხოლოდ შეებრალა უცნობი ქალიშვილი. იფიქრა, რომ უსათუოდ ახალგაზრდა უნდა ყოფილიყო. ისევ გაიცმა უზარმაზარი ურჩხულის კივილი. შემდეგ კი სახურავს რაღაც ეძგერა და ჯიხური კინაღამ გადაყირავდა. არწემი იატაკზე გაიშხრართა. ახალ შემოტევას ელოდა, მაგრამ იგი არ განმეორებულა. ურჩხულის ღრიალი სულ შორიდან ისმოდა და არწემაც გაბედა ადგომა. კაცმა რომ თქვას, შეეძლო ამ თავშესაფარში დარჩენა, რამდენ ხანსაც მოისურვებდა. ხომ დარჩა ხელშეუხებელი გოგონას გვამი ამდენ ხანს, თუმცა გარშემო მისი შეჭმის მსურველები ალბათ ბევრნი იყვნენ. რა თქმა უნდა, შეიძლებოდა ეცა და მოეკლა ან დაეჭრა მაინც ის ურჩხული, მაგრამ მაშინ გარეთ უნდა გასულიყო. მერე და თუ აცდენდა ან ურჩხული ჯავშნით დაფარული გამოდგებოდა, მეორე შანსი უკვე აღარ გამოუჩნდებოდა. ამიტომ ჯობდა ულმანს აქ დალოდებოდა. გულის გადასაყოლებლად არწევმა წარწერების კითხვა დაიწყო. წერ, იმიტომ რომ მოწყენილი ვარ და იმისთვის რომ არ გავგიჟდე. უკვე 3 დღე ამ ჯიხურში ვზივარ, მეშინია ქუჩაში გამოსვლის. ჩემ თვალწინ 10 კაცი, რომლებმაც ვერ მოასწრეს მეტრომდე მიღწევა, გაიგუდა. ჯერ ისევ პირდაპირ ქუჩაში ყრიან. კიდევ კარგი მოვასწარი ჭუჭურუტანების სკოჩით დაგმანვა. ვიცდი, სანამ ქარი ღრუბელს არ წაიღებს. იქით გაზეთში წერია, ერთი დღის შემდეგ საფრთხე აღარ იქნებაო. 9 ივლისი. შევეცადე მეტროში შემეღწია. ესკალატორს იქით რაღაც რკინის კედელი იწყება. ის კი ვერ ავწიე. ბევრი ვაბრახუნე, მაგრამ არავინ გამიღო. 10 წუთის შემდეგ ძალიან ცუდად გავხდი. უკან დავბრუნდი. აქაურობა მკვდრეთით არის სავსე. საშინელი სანახავია, გაბერილები, საზარელი სუნი ასდით. გავტეხე შუშა პროდუქტის ჯიხურში. ავიღე შოკოლადი და მინერალური წყალი. შიმშილით აღარ მოვკვდები. სეიფი დოლარებით და რუბლებით არის სავსე, მაგრამ რადგინა ეს ფული არაფერში მარგია. 10 ივლისი. განაგრძობენ დაბომბვას. მშვიდობის გამზირიდან საშინელი გრუხუნი ისმის. საკვირველია, მეგონა აღარავინ იყო დარჩენილი, მაგრამ გუშინ ქუჩაზე დიდი სისწრაფით გაიარა ტანკმა. მინდოდა გარეთ გამოვარდნა, რომ ჩემთვის ყურადღება მოექციათ, მაგრამ ვერ მოვასწარი. ძალიან მენატრებიან დედა და ლიოვა. მთელი დღე მაღებინებდა, მერე დამეძინა. 11 ივლისი. ჯიხურს საშინელად დამწვარმა კაცმა ჩაუვარა. არ ვიცი ამდენ ხანს სად იმალებოდა, ტიროდა და ღრიალებდა. ძალიან შემეშინდა. ის კაცი მეტროსკენ წავიდა. შემდეგ ხმამაღალი კაკუნი გავიგონე. ხვალ წავალ რომ ვნახო გაუღეს თუ არა. ჯიხური ისე შეიყა დარტყმისგან, ურჩხულს არ უნდოდა თავისი ნადავლის ხელიდან გაშვება. არწვემი დაბარბაცდა და კინაღამ მკვდარს დაასკდა. ძლივს გადარჩა დაცემას, რადგან დახს მოეჭიდა. მოკუნტულმა კიდევ შეეცადა 1 წუთის შემდეგ კითხვა განაგრძო. 12 ივლისი. არ შემიძლია გარეთ გასვლა, სულ მაცახცახებს, ვერ ვიგებ მძინავს თუ არა. დღეს 1 საათი ველაპარაკე ლიოვას. მითხრა, რომ ცოლად მომიყვანს. მერე დედა მოვიდა, მას თვალები გადმოუცვიდა. მერე ისევ მარტო დავრჩი. როდის დამთავრდება ეს უბედურება? მოცვიდნენ ძაღლები, ჭამენ ლეშს, ეღირსად ბოლოს და ბოლოს მაღებინა. 13 ივლისი. კიდევ დამრჩა კონსერვები, შოკოლადი და მინერალური წყალი, მაგრამ უკვე აღარ მინდა. სანამ ცხოვრება თავის კალაპოტს დაუბრუნდება, სულ ცოტა 1 წელი გავა. სამამულო ომი 5 წელს გრძელდებოდა. ამაზე დიდხანს აღარაფერი იქნება. ყველაფერი რიგზე იქნება, მეც მიპოვიან. 14 ივლისი. მეტი აღარ მინდა. დამმარხეთ ადამიანურად, არ მინდა ამ წყეულ რკინის ყუთში დავიმარხო. ვიწროდ ვარ. მადლობა ფენაზეპამს. ღამე მშვიდობისა. გვერდით კიდევ იყო რაღაც წარწერები, მაგრამ უმეტესად არეული, დაუბოლოებელი. იყო სურათებიც, ეშმაკუნები, პატარა გოგოები, დიდი ქუდებით, ან ბაფთებით და ადამიანის სახეები. ამ ქალს მართლა ჰქონდა იმედი, რომ კოშმარს, რომელიც მან განიცადა, ბოლო მოეღება. გაიფიქრა არწევმა. 1-2 წელი და ყველაფერი თავის საწყის ფორმას დაუბრუნდება. ყველაფერი ისე იქნება, როგორც წინათ იყო. ცხოვრება გაგრძელდება და მომხდარი ყველას დაავიწყდება. რამდენი წელი გავიდა მას შემდეგ? ამ გოგონას
განა შეეძლო წარმოედგინა რომ გადარჩებიან მხოლოდ ისინი ვინც მოასწრო მეტროში ჩასვლა? არწომი თავის თავზე ფიქრობდა, მას ყოველთვის უნდოდა რომ ერწმუნა, ოდესღაც ადამიანები შეძლებენ მეტროდან ამოსვლას, რომ წინანდებურად იცხოვრონ, აღადგინონ წინაპართა აშენებული დიდებული ნაგებობანი. დასახლდნენ მათში და თვალ მოუხუჭავად უყურონ მზეს და ისუნთქონ არა აირწინაღის ფილტრში გატარებული უგემური ნაერთით, რომელიც ჟანგბადისა და აზოტის ნაზავია, დატკბნენ მცენარეთა არომატით გაჟღენთილი ჰაერის სუნთქვით. მან თვითონ არ იცოდა როგორი სუნი ჰქონდათ მათ, მაგრამ ეს ალბათ მშვენიერი უნდა ყოფილიყო. განსაკუთრებით ყვავილები, რომელთაც ხშირად იხსენებდა დედამისი. მაგრამ როცა უცნობი ქალიშვილის გამოფიტულ სხეულს უყურებდა და იხსენებდა, რომ გოგონა ვერ მოესწრო ამ კოშმარის დამთავრებას, არწიობი თვითონაც დაეჭვდა. შეძლებს კი ცოცხლოს იმ დრომდე, რით განსხვავდება მისი იმედი ძველი ცხოვრების დაბრუნებისა ამ გოგონას მტკიცე რწმენისგან, რომ ეს უთუოდ მოხდება, თანაც არაუგვიანეს 5 წლისა? ადამიანმა ვერ მოიკრიბა ძალა ტრიუმფით აევლო ბრწყინავი ესკალატორის საფეხურები და ძველი ძლიერებისათვის მიეღწია. პირიქით იგი დაკნინდა, მიეჩვია სიბნელესა და სივიწროეს. უმეტესობამ უკვე დაივიწყა როგორც უსარგებლო რამე, ადამიანის ოდესღაც აბსოლუტური ძალაუფლება სამყაროზე. ზოგიერთნი კიდევ მისდიროდნენ მას, ზოგიერთმა კი დასწყევლა იგი, რომელ მათგანს ეკუთვნის მომავალი? გარედან საყვირის ხმა გაისმა. არწიომი ფანჯარას მიასკდა. ჩიხურების წინ ძალიან უჩვეულო მანქანა იდგა. ავტომობილები არწიომს ადრეც ენახა, ჯერ კიდევ შორეულ ბავშვობაში, შემდეგ სურათებზე და ფოტოებზე, წიგნებში. ბოლოს კი მაშინ, როცა ამის წინ ზედაპირზე იყო ასული, მაგრამ არც ერთი მათგანი ამას არ ჰგავდა. ამიტომაც ვერ გაბედა, რომ უცებ გამოვარდნილიყო მის შესახვედრად. უზარმაზარი 6 ბორბლიანი სატვირთო მანქანა წითლად იყო შეღებილი. დიდი კაბინის უკან იყო მეტალის ფურგონი. ბორცს თეთრი ზოლი მიყვებოდა. სახურავიდან კი ამოჩრილი იყო რაღაც მილები. იქვე იყო 2 მრგვალი შუშა, რომლებშიც ბრუნავდა და ციმციმებდა ლურჯი ნათურები. იმის მაგივრად რომ ჯიხურიდან გამოსულიყო, არწიომმა ფარანი შუშას მიანათა და საპასუხო სიგნალს დაელოდა. სატვირთო მანქანის შუქურები რამდენჯერმე აინთო და ჩაქრა. არწიომი უკვე აპირებდა გამოსვლას, მაგრამ ვერ მოასწრო. ზემოდან სწრაფად ერთმანეთის მიყოლებით დაეშვა 2 უზარმაზარი შავი ჩრდილი. პირველი ბრჭყალებით ჩაეჭიდა სახურავს და შეეცადა ჰაერში აეტანა მანქანა, მაგრამ ამხელა რკინას ვერ მოერია. მანქანა მიწიდან 9 მეტრზე ასწია, 2 მილი მოტეხა. ბრაზიანად დაიკრჩხიალა და მილები მიწაზე დაყარა. მეორე ურჩხული წივილით შეეჯახა ავტომანქანას გვერდიდან, რომ გადაებრუნებინა იგი. კარი გაიღო, ასფალტზე გადმოხდა კაცი, რომელსაც დამცავი კოსტუმი ეცოდა, ხელში ტყვიან ფქვევი ეჭირა. ლულა ზევით მიმართა და ტყვიის ჯერი მიუშვა. ზემოდან წივილი გაისმა. არწიომმა სასწრაფოდ გახსნა საკეთი და გარეთ გავარდა. ერთი ფრთოსანი ურჩხული კამარას კრავდა და დაახლოებით 30 მეტრის სიმაღლეზე. ეტყობოდა ხელახლა თავდასხმას აპირებდა, მეორე კი არსად ჩანდა. ჩქარა მანქანაში დაიძახა ტყვიან ფქვევიანმა კაცმა. არწიომი აძვრა კაბინაში და გრძელ საჯდომზე მოიკალათა. მანქანიდან განმოსულმა კიდევ რამდენჯერმე ისროლა დამიზნებით. შემდეგ საფეხურზე ახტა. სალონში შეძრა და კარი მოიკეტა. ძრავამ დაიბღუილა და მანქანა ადგილს მოსწყდა. რაო ბუზებს ითვლი? ულმანის ხმა ყრუდისმოდა აირწინაღიდან. არწიომს შუშებიდან გამოჰყურებდა. არწიომი ვარაუდობდა, რომ ფრინავი ურჩხულები მათ დაედევნებოდნენ, მაგრამ მათ 100 მეტრზე სდიეს მანქანას და უკან გაბრუნდნენ. ბუდეს იცავენ, დაასკვნა მძღოლმა. გაგვიგია ესეც. ასე უბრალოდ მანქანას თავს არ დაესხმებოდნენ. საიმათო საკბილო არ არის. ნეტავ სადა აქვთ ბუდე, საინტერესოა. არწიომი უცებ მიხვდა იმასაც, სად ჰქონდათ ურჩხულებს ბუდე და იმასაც, თუ რატომ ვერ გაბედავდა ვერც ერთი სულიერი მათ შორის შავებიც ცხვირის გამოყოფას ვერ დეენხას სადგურის გამოსასვლელის გვერდით. პირდაპირ ჩვენი სადგურის პავილიონში ესკალატორებს ზემოთ, თქვა მან. მართლა, უცნაურია, ჩვეულებრივ ისინი უფრო მაღლა სახლებზე ბუდობენ, დასძინა ულმანმა. ეს ალბათ სხვა სახეობაა. გვაპატიე, რომ დავაგვიანეთ. ავტომანქანის კაბინაში სივიწროვე იყო, განსაკუთრებით კოსტიუმებისა და დიდი ზომის იარაღის გამო. უკანა საჯდომზე ზურგჩანთები და ფუთები ეყარა.
ულმანი კართან იჯდა, არტემი შუაში, ხელმარცხნივ კი საჭესთან იჯდა ახალგაზრდა, მშვიდობის გამზირიდან, რომელიც მანქანისა და ტყვიან ფრქვევის შესახებ ლაპარაკობდა. თავი პაველად წარმოადგინა. რა საჭიროა ბოდიში, ჩვენი ნებით ხომ არ მომხდარა, თქვა პაველმა. რატომღაც პოლკოვნიკს არ გავუფრთხილებივართ? რად გადაიქცა მშვიდობის გამზირი? იქ დასამალავი ადგილი არსად იყო. ძლივს დავუძვერით ძაღლებს. ძაღლები ჯერ კიდევ არ გინახავს? კითხა არტემს ულმანმა. მხოლოდ ხმა გავიგონე. ჩვენ კი ვნახეთ კიდეც, თქვა მძღოლმა. მერე როგორები არიან? ინტერესით კითხა არტემმა. ბამპერი მოგვიგლიჯეს და კინაღამ ბორბალიც მიაღეჭეს მოძრავ მანქანას. ბოლოს ედმა დრაგუნოვით მოგვაცილა ხროვის ბელადი. მიწა გადათხრილი იყო, ამიტომ გზის გაკვალვა სიფრთხილით უხდებოდა. ერთგან თითქმის 5 წუთი მოანდომეს, რომ აზვინულ ბეტონის ნამსხვრევებზე გადაევლოთ. ეს აქცეული საავტომობილო ესტაკადის ნაშთი იყო. არტემი ფანჯარაში იყურებოდა, ხელში კი ავტომატი ეჭირა. კარგად მიდის, შეაქო ავტომანქანა პაველმა. აკი ამბობდნენ სალიარკა გაფუჭდებაო. არა უშავს ჩვენს ქიმიკოსებს მაგაზე ძნელი საქმისათვისაც მოუვლიათ. ტყუილად ხომ არ ვიცავთ ჩვენს პოლისს. ზოგჯერ სათვალიანებით გვარგიან ხოლმე. სად იპოვეთ მანქანა? კითხა არტემმა. დეპოში იდგა დამტროებული, ვერ მოუსწრიათ გარემონტება, რომ ცეცხლის საქრობად ევლოთ, სანამ მოსკოვში იყო ხანძრები. ჩვენ კიდევ დროდადრო ვხმარობთ, ოღონდ მაგ საქმისთვის კი არა, ისე რა თქმა უნდა. მივხვდი, არტემი ისევ მიუბრუნდა ფანჯარას. ამიტმა გაგვიმართლა. პაველს ეთყობა და ლაპარაკის ბუნებაზე იყო. ცაზე ერთი ღრუბელიც არ ჭაჭანებს. ეს სახეიროა, კოშკიდან კარგად დავინახავთ ყველაფერს, თუ შევძელით ზევით აძრომა. მე ზევით მირჩევნია ყოფნა სახლებში სიარულს. კვერი დაუკრა სულ ულმანმა. პოლკოვნიკმა კი თქვა, იქ თითქმის არავინ ცხოვრობს, მაგრამ ეს თითქმის რაღაც არ მომწონს. მანქანა მარცხნივ გაუხვია და გავიდა ფართო სწორ ქუჩაზე, რომელიც გაზონით იყო შუაზე გაყოფილი. მარცხნივ ერთი რიგი სახლებისა თითქმის მთელი იყო, მარჯვნივ კი ჩაბნელებული. მუქი ტყე თითქმის სავალ ნაწილამდე აღწევდა. ხეების მსხვილი ფესვები ზოგან ქუჩას კვეთდნენ და მანქანას მათი შემოვლა უხდებოდა, მაგრამ არტემმა ძლივს შეასწრო ამას თვალი. აი აგერაა, რა ლამაზია, აღტაცებით თქვა პაველმა. ოსტანკინოს კოშკი პირდაპირ მათ წინ იყო აზიდული. ასეულ მეტრზე მაღლა, როგორც გიგანტური კვერთხი. იგი თითქოს დიდი ხნის წინ დამხობილ მტრებს ემუქრებოდა. ფანტასტიკური კონსტრუქცია იყო, მისი მსგავსი რამ არტემს არასოდეს ენახა. წიგნებსა და ჟურნალებშიც კი. მამობილი კი უამბობდა ამ ციკლოპური ნაგებობის შესახებ, რომელიც მათი სადგურიდან სულ 2 კილომეტრზე იყო წამოჭიმული, მაგრამ ისინი ამბობის მიხედვითაც კი არტემმა ვერ შეძლო წარმოედგინა. არტემი კოშკის გრანდიოზულ სილუეტს თვალს არ აცილებდა. აღტაცებული იყო ადამიანის ამქმნელებით და გულისწყდებოდა, რომ ადამიანი მსგავს ვეღარასოდეს ვერაფერს შექმნიდა. სულ ახლოს ყოფილა, მე კი არაფერი ვიცოდი, აღმოხვდა შეწუხებულს. თუ ზემოთ არ ამოხვალ, ბევრ რამეს ვერ გაიგებ. შეეპასუხა პაველი. ის მაინც თუ იცი რატომ ქვია ამ სადგურს VDMხა. ეს ნიშნავს ჩვენი მეურნეობის დიდი მიღწევები. ჩვენი მეურნეობის დიადი მიღწევები. უზარმაზარი პარკი იყო 1000-ნაირი ცხოველითა და მცენარით. იღბალი გქონიათ, რომ ჩიტებმა პირდაპირ შესასვლელზე გაიკეთეს ბუდე, იმიტომ რომ ზოგი მიღწევა რენტგენით დასხივების შემდეგ ისე გაჯეჯილდა და იმხელა გახდა, რომ ნაღმტყორსნიც კი ვერაფერს აკლებს. მაგრამ თქვენს ფრთოსან მეგობრებს ხათრს ვერ უტეხენ, დაურთო ულმანმა. ეს ჩიტი, ასე ვთქვათ, თქვენი მფარველია. ორივემ გაიცინა. არტემმა აღარ გაუსწორა პაველს თავისი სადგურის სახელი. იგი კვლავ თვალუტეხად უცქერდა კოშკს. შეამჩნია, რომ უზარმაზარი კონსტრუქცია ოდნავ გადახრილი იყო, მაგრამ ცხადი იყო, ვარდნას არ აპირებდა. ნეტა როგორც გადაურჩა ამ ჯოჯოხეთს, რომელიც აქ ათეული წლების განმავლობაში ტრიალებდა. მეზობელი შენობები განადგურებული იყო, ზოგი მთლიანად, ზოგი ნაწილობრივ. კოშკი კი ამაყად იდგა. თითქოს გრძნეული შელოცვა იცავდა მტრის ჭურვებისა და რაკეტებისაგან. საინტერესოა როგორ გადარჩა, ჩაილაპარაკა არტემმა. ალბათ არ უნდათ მისი დანგრევა, გაეპასუხა პაველი. მაინც ძვირფასი ინფრასტრუქტურაა. ადრე კიდევ ერთი მეოთხედით უფრო მაღალი იყო და ზევიდან წვრილი შპილი ჰქონდა. ახლა კიდევ კი ხედავ გადმოსახედი ბაქანის ზემოთ აღარაფერია. და მაინც რატომ დაინდეს
განა იმათთვის სულ ერთი არ იყო, მეშინია ისე არ მოხდეს როგორც კრემლზე მოგვივიდა, დაიჭრა ულმანი. მანქანა ჭიშკარში შევიდა, ფოლადის ღეროები ღობეს რომ ქმნიდნენ უკან მოიტოვა, ტელეკოშკის ქვედა ნაწილთან მივიდა და გაჩერდა. ულმანმა ღამის ხედვის ხელსაწყოდ ავტომატი აიღო და მანქანიდან ჩახტა. პაველიც გამოძრა კაბინიდან, უკანა კარი გააღო და აღჭურვილობიან ზურგჩანთებს დაეჭიდა, რომ გარეთ გამოეთრია. სიგნალი 20 წუთში უნდა იყოს, თქვა მან. მოდი აქედან ვცადოთ დაჭერა. ულმანმა მონახა ჩანთა, რომელშიც რაცია იყო და შემადგენელი ნაწილებიდან გრძელი საველე ანტენის დამონტაჟება დაიწყო. სულ მალე რაციის მავთულმა 6 მეტრის სიგრძეს მიაღწია. სუსტი ქარი მას ნელ-ნელა არ წევდა. მებრძოლი რაციას მიუჯდა. მიკროფონიანი ყურსასმენი თავზე მიიდო და მიაყურადა. მათ ზემოთ ჰარპიამ 1-2 წრე დაარტყა და სახლებს მოეფარა. ეტყობოდა რომ შეიარაღებულ ადამიანებთან ერთმა შებრძოლებამაც კი დაამახსოვრებინა საშიში მტერი და მიხვდა რომ უნდა მორიდებოდა. საერთოდ როგორები არიან ეს შავები? შენ ხომ მაგის სპეცი ხარ? კითხა არწევს პაველმა. საშინელი შესახედავები არიან, წარმოვიდგინე ადამიანები უკუღმა. შეეცადა ახსნას არწევი. თვითონ სახელითაც ხომ ცხადია შავები არიან და საიდან გამოტყურნენ? ადრე მაგათ შესახებ ყურმოკვირთაც არავის გაუგონია. თქვენთან რამეს ამბობენ? მეტროში ბევრი ამბავი არავის გაუგონია. არწევმა სასწრაფოდ სიტყვა ბანზე აუგდო. აი იმ კაცი ჭამიებზე გამარჯვების პარკში რომ არიან, წინათ ვიმე მიცოდა რამე? მართალია, გამოცოცხლდა მძღოლი. კისერში ნემს გაარჭობილი ხალხს პოულობდნენ, მაგრამ არავინ არაფერი იცოდა, რა სიზამ, მეტროა, ან ეს რა არის, რა ბოდოა, დიდი მუხლუხი. მაინც საიდან არიან ეს თქვენი შავები? მეის მინახავს, გააწყვეტინა არწევმა. მუხლუხი? დაეჭვებით იკითხა მძღოლმა. ხო, ან რაღაცა იყო მისი მსგავსი. იქნებ მატარებელიც კი, უშველებელი იყო და ისე ბღაოდა რომ ყურები დამეცო. ვერ მოვასწარი ხეერიანად შეხედვა, გვერდზე ჩამიქროლა და გაქრა. არა, მატარებელი არ იქნებოდა. რა სიხმარდნენ საწვავად? სოკოს, მატარებელს ელექტროდენი უნდა, რომ იმუშაოს. იცი ეს რას უფრო გავს? ჭაბურღილის დანადგარს. რატომ? არწევი სახტად დარჩა. გაგონებით კი გაეგონა ჭაბურღილების ამბები, მაგრამ არასოდეს მოსულა თავში აზრად. დრონი ამბობდა დიდი მუხლუხის შესახებ. იგი სულ ახალ გზებს იკეთებს და ხვრელს ხრავსო, მაგრამ არწევს ვერც კი წარმოედგინა რომ დიდი მუხლუხი შეიძლებოდა დანადგარი ყოფილიყო. განა იმიტომ არ სჯეროდათ მატყლის არსებობის, რომ მანქანებს უარყოფდნენ. ოღონდ არც ულმანთან, არც პოლკოვნიკთან ჭაბურღილის დანადგარის შესახებ კრენტი არ დაძრა. მე ყველას გიჟი ვგონი ვარ, სთხოვა მას პაველმა. საქმე ისაა, რომ წინათ პოლიში ვკრებდი ინფორმაციას, დავდებდი ჯაშუშებს. მოკლედ, დივერსანტებისა და შინაგანი საფრთხის საქმე მებარა. ერთხელაც ხელში ერთი ბებრუხანა ჩამივარდა. ის მარწმუნებდა, რომ ბოროვიცკაიას ახლოს გვირაბის ერთ კუნჭულში სულ ხმაური ისმის. გეგონება კედელს იქით საბურღი მანქანა მუშაობსო. რა თქმა უნდა, შემეძლო ამბების გიჟებში გავყადა, მაგრამ ადრე მშენებელი ყოფილიყო და ეგეთი რამეები კარგად ესმოდა. მერე და ვის რა შეჭირდებოდა იქ რამის თხრა? აზრზე არ ვარ. ბებრუხანა ამტკიცებდა ვიღაც ბინძურ ტიპებს უნდათ დინარებდე გვირაბი გათხარონ, რომ მთელი პოლისი წალეკონ. მე კი იმათი გეგმები გავიგეო. ყველა ვისაც ეს საქმე ეხებოდა გავაფრთხილე, მაგრამ არავინ დამიჯერა. მე იმ ბებრის საძებნელად გავვარდი, რომ მოწმედ მომეყვანა, მაგრამ ვეღარსად მივაკულიე. იქნებ პროვოკატორი იყო, ან იქნებ პაველმა ფრთხილად შეავლო თვალი ულმანს და ხმას დაუწია. მართლა მოკრა ყური რამეს და მიხვდა, რომ სამხედროები რაღაც საიდუმლოს თხრიდნენ. ხო და ჩემი ბებრუხანა ჩაფლეს სადმე, რომ აღარ მიეგდო ყური კედლის იქით. მას შემდეგ ამ საბურღავი აგრეგატის იდეა მაწუხებს, ამიტომ ზოგიერთს გიჟი ვგონი ვარ და სიტყვა ვეღარ მithქვამს. პავლე გაჩვენდა და არწევს მიაცქერდა, რომ გაეგო რა სიტყვის იგი ამ ამბის შესახებ. არწევი კი ცდილობდა გაეგო შესაძლებელი იყო ეს თუ არა. არაფერი არ არის სარიელი ეთერი, ბრაზით თქვა ულმანმა, რომელიც მათ შეუერთდა. ვერაფერს იჭერს. ზემოთ უნდა კიდევ აწევა. ალბათ ძალიან შორს არიან, ამიტომ მიწიდან ვერ იჭერს. არწევი და პაველი წასასვლელად გაემზადნენ, რაც არც ერთს არ უნდოდა სხვაგვარად აეხსნა მელნიკის ჯგუფის დუმილი. ულმანმა ანტენას სექციებად დაშალა. რაცია ზურგჩანთაში შეინახა. ტყუილ მხარზე მოიკიდა და პირველი
გაემართა შუშებიანი ვესტიბიულისკენ, რომელიც ტელეკოშკის სქელი საყრდენების უკან იყო. პაველმა ერთი ჩანთა არწივს მისცა, მეორე თვითონ აიღო. შაშხანაც დაიჭირა, მანქანის კარი მიაჯახუნა და დაიძრნენ. შიგნით სიჩუმე, ჭუჭყი და სიცარიელე იყო. ეტყობოდა, რომ ხალხი იქედან კისრის ტეხით გაქცეულიყო და მერე აღარავინ დაბრუნებულა. თუ არა თითქოს გაოცებით შემოანათა მტრიან შუშებში. გამოჩნდა გადაბრუნებული სკამები, სალევს დამტრეული დახლი, მილიციის პოსტი, ვიღაცის სიჩქარში დარჩენილი დახეული ქუდი და დამტრეული ძელები შესასვლელში. თვარის შუგზე ჩანდა ტრაფარეტით გამოყვანილი ინსტრუქციები და გაფრთხილებები ტელეკოშკის დამთვალიერებელთათვის. ჩართეს ფარნები და ცოტა ხნის ძებნის შემდეგ მიაგნეს კიბეს. პირველ სართულზე უქმად იდგა უსარგებლო ლიფტები, რომელთაც ადრე წუთში აჰყავდათ ხალხი ზემოთ. ლიფტის კარები გაღებული იყო. ალბათ ახლა მათ ყველაზე ძნელი რამ უნდა დაეძლიათ. ულმანმა განაცხადა, რომ 300-ზე მეტი მეტრის სიმაღლეზე უნდა ასულიყვნენ. პირველი 200 საფეხური არწივმა ადვილად აიარა. კვირაობით მეტროში გზავრობისას იგი შეეჩვია ამგვარ დატვირთვას. 350 საფეხურის შემდეგ კი დაღლა იგრძნო. დახვეული კიბე ზევით და ზევით მიიწევდა. სართულებს შორის არავითარი განსხვავება არ იგრძნობოდა. მან ისიც კი არ იცოდა, იყო თუ არა აქ სართულები. კოშკის შიგნით ნესტიანი სიცივე იყო. გარშემო ბეტონის შიშველი კედლები ჩანდა. აქა-იქ ღია კარში თვალს ხვდებოდა მიტოვებული ოთახები აპარატურით. 500 საფეხურის შემდეგ ულმანმა ნება დართო პირველად შეესვენათ სულ 5 წუთით. ეშინოდა, რომ გამორჩებოდა სტალკერის კავშირზე გამოსვლის მომენტი. 800 საფეხურის შემდეგ არწივს ანგარიში აერია. ფეხები ტყვიასავით დაუმძივდა. ასე ეგონა თითო სამჯერ მეტ სიწონიდა. ძლივს წევდა ფეხს ზემოთ. იატაკი როგორც მაგნიტი ქვემოთ ეწეოდა. აირწინაღი შიგნიდან დაიორთქლა დამძიმებული სუნთქვით. რუხი კედლები თითქოს ნისლში ამოძრავდა. შეჩერება და დასვენება არ შეეძლო. უკან ქლოშინით მიყვებოდა პაველი, რომელსაც მასზე ორჯერ მეტი ტვირთი მიჰქონდა. 15 წუთის შემდეგ ულმანი ისევ შეჩერდა. ახლა ისიც დაღლილი ჩანდა. უფორმო დამცავ კოსტუმში მძიმე სუნთქავდა, ხელებს კედლებზე აცეცებდა, საყრდენს ეძებდა. მერე ჩანთიდან წყლის მათარა ამოიღო და არწევს მიაწოდა. აირწინაღში საგანგებოდ იყო ჩამონტაჟებული კათეტერი წყლის შესაწრუპად. არწევს ესმოდა, რომ სხვებსაც ძალიან სყუროდათ, მაგრამ თავს ვერ ძლია და სანამ სანახევროდ არ დაცალა მათარა, რეზინის მის პირი ვერ მოაშორა. შემდეგ იატაკზე ჩაჯდა და თვალები დახუჭა. მიდი, ცოტაღა დარჩა, დაიყვირა ულმანმა, ხელი მოჰკიდა და ფეხზე აყენა. მერე გამოართვა ტვირთი, მხარზე მოიგდო და წინ გასწია. ვეღარ საზღურავდა რამდენ ხანს მოუნდნენ ბოლომდე ასვლას. საფეხურებსა და კედლებს ერთიანად ბუნდოვნად ხედავდა. სინათლის სხივები და განათებული ადგილები დაორთქლილ სათვალეში შუშებში ჭყვიალა ღრუბლებად ეჩვენებოდა და ხანდახან მათ ლაპლაპს აყოლებდა თვალს. სისხლი თავში აწვებოდა, თითქოს ჩაქუჩს ურტყავდა ვინმე. ცივი ჰაერი ფილტვებს ტკენდა. კიბეს კი დასასრული არ უჩანდა. არწევი რამდენჯერმე დაემხო იატაკზე, მაგრამ ააყენეს და აიძულეს წინ წასულიყო. რისთვის შვრება ამას? იმისთვის, რომ მეტროში სიცოცხლე კიდევ გაგრძელდეს? დიახ, იმისთვის, რომ ვდნ ხაზზე ისევ მოაშენონ ღორები და სოკოები. იმისთვის, რომ იქ იცხოვრონ მისმა მამობილმა და ჟენკას ოჯახმა. იმისთვის, რომ მისთვის უცნობი ადამიანები დაბრუნდნენ და მშვიდობიანად იცხოვრონ ალექსეევსკაიაზე, რიშსკაიაზე. იმისთვის, რომ მოვაჭრეება მშვიდობის გამზირსა და ბელორუსკაიაზე ფუსფუსი არ შეწყვიტონ. იმისთვის, რომ პოლიში ნება იარონ და წიგნები ფურსონ ხალათებში გამოწყობილმა ბრამინებმა, ცოდნა ააგროვონ და შემდგომ თაობებს გადასცენ. იმისთვის, რომ ფაშისტებმა კვლავ ააშენონ თავისი რაიხი, დაიჭირონ თავისი მტრები და წამებით დახოცონ. იმისთვის, რომ მუხლუხის კაცებმა სხვისი ბავშვები დაიჭირონ და ადამიანები ჭამონ. იმისთვის, რომ ქალმა მაიაკოვსკაიაზე კვლავ შეძლოს ვაჭრობა, თავის პატარა ბიჭუნათი. იმისთვის, რომ პაველეცკაიაზე არ შეწყდეს ვირთხების შეჯიბრებები. იმისთვის, რომ რევოლუციური ბრიგადის მებრძოლებმა განაგრძონ ფაშისტებზე თავდასხმები და თავისი ახირებული დიალექტური კამათი. იმისთვის, რომ ათასობით ადამიანმა მთელ მეტროში ისუნთქოს, ჭამოს, უყვარდეს ერთმანეთი, აჩინოს შვილები, იძინოს, იოცნებოს, იბრძოლოს, კაცსისკვლა ჩაიდინოს, გახდეს კაცთმოძულე და მოღალატე ან ფილოსოფოსი. იმისთვის, რომ თითოეულს სჯეროდეს თავისი სამოთხისა და თავისი ჯოჯოხეთისა. იმისთვის, რომ გაგრძელდეს ადამიანთა ცხოვრება მეტროში, უაზრო და უსარგებლო, ამაღლებული და სინათლით სავსე, ბინძური და მჩქეფარე, უსასრულო სხვადასხვაგვარი და სწორედ ამის გამო ჯადოსნური და მშვენიერი.
არწომი ფიქრობდა ამაზე, მის ზურგში კი თითქოს უზარმაზარი ქანჩი ტრიალებდა და აიძულებდა მას ყოველი ახალი ნაბიჯის გადადგმას. იგი სულ წინ მიდიოდა. ბოლოს და ბოლოს მათ შეაღწიეს ფართო მრგვალ ოთახში, რომელსაც გარშემო დერეფანი უვლიდა. მისი შიდა კედელი მარმარილად იყო მოპირკეთებული, გარეთა კედელი კი სრულიად გამჭვირვალე იყო. მისი იქით პირდაპირ ცა იყო. შორს კი სადღაც ქვემოთ იდგა პაწაწინა სახლები, რომელთაც ქუჩები უბნებად ყოფდა, ჩანდა პარკები, დაბომბილი უზარმაზარი ორმოები, გადარჩენილი მაღლივი შენობები. აქედან ჩანდა უზარმაზარი ქალაქი რუხი მასა, რომელიც ჩაბნელებული ჰორიზონტისკენ მიიწევდა. არწუმი კედელს მიეყრდნოდა, იატაკზე ჩაჯდა, მერე დიდხანს უმზერდა ქალაქს და ცას, რომელიც ნელ-ნელა ვარდისფრად ნათდებოდა. არწუმ ადრე გეყო ჯდომა, აბა წამეხმარე, შეანჯღრია ულმანმა და დახვეული მავთულის დიდი მორგვი შეაჩეჩა ხელში. არ იჭერს ეს წყეული ანტენა. ულმამა თითი მიაშვირა იატაკზე დაგდებულ 6 მეტრიან სარჭს. ახლა ჩარჩოს ანტენა უნდა ვცადოთ. აქ არის კარი, იქიდან ტექნიკურ აივანზე გავალთ. ეს ერთი სართული დაბლაა. ეს კარი სწორედ ბოტანიკური ბაღის მხრიდანაა. მე ამ რაღაცას ავამუშავებ, თქვენ კი გარეთ გადით. პავლე ანტენას გაშლის. შენ მის უსაფრთხოებას მიხედე. მიდი გაინძერი, თორემ საცაა გათენდება კიდეც. არწიმა თავი დაუქნია, გაახსნა რისთვისაც მოვიდა აქ და ამან ახალი ძალა შემატა. ვიღაცამ თითქოს ის უხილავი ზურგის ქანში მოატრიალა და შინაგანი ზამბარა ისევ აამოქმედა. მიზნამდე სულ ცოტა დარჩა. არწიმა მავთული აიღო და აივნის კარისკენ გაემართა. კარი ჩაჭედილი იყო. ულმანმა ავტომატის ჯერით დაცხრილა საჭირო სექცია. შუშა გასკდა და დამსხვრევებად იქცა. ოთახში ძლიერი ქარი შემოვარდა და კინაღამ ყველა წააქცია. არწუმი გავიდა აივანზე, რომელსაც ადამიანის სიმაღლის მოაჯირი ჰქონდა. აბა ერთი შეხედე ამათ, პაველმა საველე დურბინდი მიაწოდა და ხელით მიანიშნა მიმართულება. არწუმი დიდხანს აქეთ-იქით ატრიალებდა დურბინს, სანამ პაველმა არ შეახედა იმ ადგილს, რომლის შესახებაც ლაპარაკობდა. ბნელ გაუვალ ხშირ მცენარეთა შორის აქ-აქ ამოჭრილი იყო საგამოფენო პავილიონების თეთრი გუმბათები და სახურავები. ამ ხშირ ტყეში ორად ორი გასასვლელი რჩებოდა. წვრილი ბილიკი მთავარ პავილიონებს შორის მთავარი გზა შიშნარევი ხმით წაიჩურჩულა პაველმა და და ეს შუაგულ ბაღში უზარმაზარი მოტიტულებული ადგილი მოჩანდა. კაცს ეგონებოდა, რომ ხეებმაც კი უკან დაიხიეს, რომ ასცდენოდნენ მათ შორის გაჩენილ იარას, რომლის მსგავსი ჯერ არავის ენახა. ეს იყო უცნაური და საზარელი სანახაობა. ძნელი მისახვედრი იყო მისი რაობა. რამდენიმე კვადრატულ კილომეტრზე გაშლილი ქალაქი იყო. გიგანტური ცხოველი თუ ორგანო, რომელიც თრთოდა და რიტმულად ირხეოდა. ცას თანდათანობით მოეძალა დილის ღია ფერები და უცნაური ობიექტიც უკეთ გამოჩნდა. დაძარღული ცოცხალი პარკი, გამოსასვლელ კლოაკიდან გამომძვრალი პატარა ფიგურები, რომლებიც ჭიანჭველებით საქმიანად ფუსფუსებდნენ. დიახ, სწორედ ჭიანჭველებივით, ხოლო მათმა ნაქალაქარმა დედაბუდემ არწიომს უზარმაზარი ჭიანჭველების ბუდე მოაგონა. ერთი ბილიკი არწიომი ახლა ამას კარგად ხედავდა, მიდიოდა განზე მდგარ თეთრ მრგვალ შენობამდე, რომელიც აშკარად ვედეენხას შესასვლელს გავდა. შავი პატარა ფიგურები კარამდე აღწევდნენ, მერე კი ქრებოდნენ. მათი შემდგომი გზა კი არწიომმა ძალიან კარგად იცოდა. ისინი მართლაც სულ ახლოს იყვნენ, შორიდან კი არ მოსულან. ახლა მართლა შეიძლება მათ მოსპობა. უბრალოდ ერთიანად ამოწყვეტა. მთავარია მელნიკმა იმარჯვოს. არწიომმა შვებით ამოისუნთქა, რატომღაც გაახსენდა საკუთარ სიზმრებში ნანახი შავი გვირაბი, მაგრამ თავი მიაბრუნა და მავთულის გორგალს დაუწყო გაშლა. აივანი პერიმეტრზე გარშემო მიყვებოდა კოშკს, მაგრამ 40 მეტრიანი მავთული კოშკს ვერ შემოსწვდა. მათ ბოლო გისოსის რკინებს მოაბეს და უკან გაბრუნდნენ. არის სიგნალი, სიხარულით წამოიყვირა ულმანმა. კავშირი გვაქვს. პოლკოვნიკი დედას გვაგინებს. გვეკითხება აქამდე სად ეყარეთო? მან სასმენი ყურზე მიიდო, ცოტა ხანს კიდევ ჩუმად იყო, მერე კი განაგრძო. ამბობს, ჩვენ რომ ვფიქრობდით, იმაზე უკეთესადაა საქმეო. 4 დანადგარი უპოვნიათ, ყველა საუკეთესოდაა შენახული. დაზეთილი ბრეზენტის ქვეშ. ასე ამბობს ანტონი, მაგარი ვინმეა, ყველაფერი გაარკვიეთ და მალე მზად ვიქნებითო. კოორდინატები უნდა შევატყობინოთ.
არწიომ შენ სალამს გითვლის, არწიომ შენ სალამს გითვლის. პაველმა გაშალა დიდი ხაზებით კვადრატულად დაყოფილი რუკა. დურბინში იხედებოდა და კარნახობდა კოორდინატებს. ულმანი კი მათ თავისი რაციის მიკროფონში იმეორებდა. თვითონ სადგურიც ჩავნიშნოთ ყოველი შემთხვევისთვის. ულმანმა რუკას ჩახედა და კიდევ რამდენიმე ციფრი დაასახლა. მორჩა კოორდინატები გადავეცით, ახლა დაუმიზნებენ. მან მოიხსნა ყურსასმენი და შუბლი მოისრისა. ამას კიდევ დრო უნდა. შენი მერაკეტე იქ მარტოა. ერთი უნდა გაუმკლავდეს ყველაფერს. არა უშავს, ჩვენ მოვიცდით. არწიომა დურბინი აიღო და ისევ აივანზე გავიდა. რაღაცა ეწეოდა ამ საზღარი ჭიანჭველების ბუდისკენ. რაღაც უცნაური მძიმე გრძნობა, რაღაც წუხილი, თითქოს მკერდს აწვებოდა რაღაც მძიმე და ღრმად სუნთქვის საშუალებას არ აძლევდა. ისე თვალწინ დაუდგა შავი გვირაბი, თანაც ისე აშკარად, ისე მკაფიოდ, ასე მას თავის ხილვებშიც კი არ ენახა, მაგრამ ახლა უკვე საშიში აღარაფერი იყო. ეს სისხლის მსხველი არსებები დიდხანს ვეღარ იბოგინებდნენ მის სიზმრებში. აი, მორჩა ყველაფერი. პოლკოვნიკი ამბობს სერს განახებთო. ახლა ამ შავ მაიმუნებს შევუკეთებთ ცეცხლს, დაიღრიალა ულმანმა. და სწორედ ამ მომენტში ქვემოთ ყოფი ქალაქი გაქრა. შავმა უფსკრულმა შთანთქა ცა. ზურგს უკან მხიარული შეძახილები შეწყდა, დარჩა მხოლოდ შავი ცარიელი გვირაბი, სადაც არწიომი ხშირად მილასლასებდა. რის შესახვედ რად? დრო შეიკრა და შეჩერდა. არწიომმა ჯიბიდან ამოიღო პლასმასის ანთებელა და აანთო. პაწაწინა მხიარული ალი ავარდა ზევით და მოედო ფითილს. სივრცე განათდა. არწიომმა იცოდა რას დაინახავდა, გრძნობდა რომ ახლა ამის აღარ უნდა შეშინოდეს, ამიტომ თავი ასწია და პირისპირ შეხედა უზარმაზარ შავ თვალებს, რომელთაც არც გუგები გააჩნდა, არც გუგის გარსი და გაიგონა ხმა. შენ რჩეული ხარ. სამყარო გადატრიალდა. ამ უძირო თვალებში მან უცებ წამის უსწრაფესად ამოიკითხა პასუხი ყველაფრისა, რაც აქამდე გაუგებარი და აუხსნელი იყო. ეს იყო პასუხი მის ეჭვებზე, ყოყმანზე, ძიებაზე და ეს პასუხი ისეთი არ იყო, როგორცაც ყოველთვის ელოდა მას თავის ფიქრებში. არწიომი შავის მზერას ჩასწვდა და უცებ დაინახა სამყარო მისი თვალით. დაინახა ეს ცხოვრება, რომელიც მკვდრეთით აღდგომის გზას დაადგა. დაინახა ასეულ და ათასეულ დანაწევრებულ და დაცალკევებულ გონებათა ძმობა და ერთობა, რომელიც კი არ სპობდა საზღვრებს მათ შორის, არამედ აერთებდა ყველა ნააზრევს ერთთლიანობა. ცხეული ყველას სრულყოფილი ჰქონდა, ჯანმრთელი შავი კანი მომაკვდინებელი გამოსხივებას არ იკარებდა. იგი თავისთავად იტანდა თაკარა მზესას და იანურის ყინვებსაც. წვრილ მოძრავ ტელეპათიურ საცეცებს შეეძლოთ ნაზად მოფერებოდნენ საყვარელ არსებას და მტერიკი სასტიკად დაენესტრათ. მათ არ გააჩნდათ ტკივილის შეგრძნებაც. ამავე დროს მათ ცოცხალი გამჭრიახი გონება ჰქონდათ, მაგრამ საუბედუროდ იგი ისე განსხვავდებოდა ადამიანთა გონებისაგან, რომ შეუძლებელი იყო მათთან კონტაქტის დამყარება. სანამ არწიომმა არ მოახერხა ეს. შემდეგ არწიომმა შავების თვალით დაინახა ადამიანები, გაბოროტებულები, მიწისქვეშ შეყრილი ჭუჭყიანი არსებები. ისინი ცეცხლითა და ტყვით უმასპინძლებოდნენ მათკენ მშვიდობის სიმღერით მიმავალ პარლამენტარებს. ხელიდან გლეჯდნენ თეთრ დროშას და ტარს ხახაში ურჭობდნენ. არწიომმა გაიაზრა რა მძიმეა სასოწარკვეთა, როცა ხვდები რომ კავშირის დამყარება შეუძლებელია, იმიტომ რომ სიღრმეში სხედან უგუნური, ცოფმორეული არსებები, მათ გაანადგურეს თავიანთი სამყარო, ახლაც კი მკლავობენ ერთმანეთში და მალე ამოწყდებიან კიდევაც, თუ სხვანაირად არ აღზარდე. არწიომი ხედავდა რომ მათ ხელახლა სცადეს ადამიანებისთვის დახმარების ხელი გაეწვდინათ. ადამიანებმა კი ისეთი სიძულვილით მოიგდეს კბილებში ეს ხელი, რომ მხოლოდ ერთი გამოსავალი დარჩა: დაშოშმინება, დაწყდარება, დახოცვა, არა მხოლოდ თავის დასაცავად, იმიტომ რომ შავებს არც ეხერხებათ ვინმეს მოკლა. ისინი სხვა რამისთვის არიან შექმნილი და ამ დროის განმავლობაში იყო გამწარებული ძებნა თუნდაც ერთი ადამიანური არსებისა, რომელიც შეიძლებოდა ყოფილიყო თარჯიმანი ხიდი ორ სამყაროს შორის. ორივე მხარეს გაარკვევდა მოპირისპირეთა საქციელსა და სურვილებში. იგი არწიომი აუხსნის ადამიანებს, რომ არ უნდა ეშინოდეთ. მათი შიში უსაფუძვლოა და დაეხმარება შავებს მათთან ურთიერთობაში. ეს იმიტომ, რომ მათ გასაყოფი არაფერი აქვთ. ისინი არ არიან გადარჩენისათვის ერთმანეთს დაპირისპირებული სახეობები. ისინი წარმოადგენენ ორ ორგანიზმს, ბუნების მიერ სიმბიოზისათვის შექმნილს. მას უნდა
ზრდევდეს ადამიანთა ცოდნის გაღრმავება, ტექნიკური პროგრესი და მოწამლული სამყაროს ისტორია, აგრეთვე შავების უნარი წინ აღუდგნენ ამ სამყაროს. ერთად ისინი შეძლებენ კაცობრიობა გამოიყვანონ ახალ გზაზე. დედამიწა კი, რომელიც გაჩერებული იყო, განაგრძობს ბრუნვას თავისი ღერძის გარშემო. ეს ხდება იმიტომ, რომ შავებიც კაცობრიობის ნაწილია. ეს არის ახალი განშტოება, რომელიც წარმოიშვა აქ მეგაპოლისის ნანგრევებზე. ისინი უკანასკნელი ომის ნაშიერნი არიან, ამ სამყაროს შვილები არიან, თამაშის ახალ წესებზე უკეთ მორგებულნი, როგორც სხვა იმის შემდეგ შექმნილი არსებებს უნარი აქვთ შეიგრძნონ არა მხოლოდ ადამიანისათვის ჩვეული ორგანოებით, არამედ ცნობიერების საცეცეებითაც. არტიომს გაახსენდა უცნაური ხმაური მილებში ველურები, რომელთაც ადამიანის მონუცხვა შეეძლოთ მზერით. გონების დამაბნელებელი საშინელი მასა კრემლის შუაგულში. ადამიანისთვის შეუძლებელი იყო დაეძლია მათი ზეგავლენა ცნობიერებაზე, მაგრამ შავები თითქოს ამისთვის იყვნენ შექმნილნი. მათ სჭირდებოდათ მოკავშირე, მეგობარი, ვინმე ვის დაეხმარებოდა მათ, დაკავშირებოდნენ თავის უფროს ძმებს, დაყურებულ და დაბრმავებულ ადამიანებს. აი მაშინ დაიწყო ხანგრძლივი ბეჯითი ძიება. ეძებდნენ შუამავალს და ძიებას მოყვა გამარჯვება და აღტაცება, რადგან ასეთი თარჯიმანი იპოვეს. თუმცა ის გაქრა მანამ, სანამ მასთან კონტაქტის დამყარება შეძლეს. საცეცები ეძებენ მას ყველგან, ხანდახან წვდებიან კიდევაც, რომ დაიწყონ ურთიერთობა, მაგრამ მასაც ეშინია უძალიანდება, ხელიდან უსხლტება და გარბის. საჭირო ხდება ხელშეწყობა, გადარჩევა, გაჩერება, გაფრთხილება საფრთხის შესახებ და დაბრუნება შინ, იქ სადაც მასთან კავშირი განსაკუთრებით ძლიერი და ადვილი იქნება. ბოლოს და ბოლოს კონტაქტი მტკიცდება. ყოველ დღე, ხანდახან დღეში რამდენჯერმეც კი შესაძლებელია ამ რჩეულთან დაახლოვება, მაშინ კი ფრთხილად დგამს ნაბიჯს თავისი დანიშნულების და თავისი ბედის გასაცნობიერებლად. იგი სწორედ ამისთვის გაჩნდა. მეტროში მან გაუხსნა შავებს გზა ადამიანებისკენ. არტიომი თავის გონებაში დაეკითხა მათ და გაიაზრა კითხვა, რომელიც აწუხებდა. მაინც რა მოუვიდა ჰანტერს? პასუხად წარმოუდგა მონადირის სახე. მას კი მოყვა სხვა სახე. მან აუხსნა, რომ ჰანტერი აღარ არის. იგი ჯარისკაცი იყო და არა დიპლომატი. მას არ შეეძლო და არც უნდოდა მშვიდობის დამყარება მტრებს შორის. იგი მხოლოდ განადგურებისათვის იყო შექმნილი. შეეცადნენ დაერწმუნებინათ იგი, რომ ომი უსარგებლოა, მაგრამ არაფერი გამოუვიდათ და უბრძანეს მომკვდარიყო. არტიომმა დაინახა მონადირის სიკვდილი, წყნარი და უმტკივნეულო. არ უგრძნია განრისხება და შურისძიების სურვილი, მხოლოდ შეეცოდა ადამიანი, რომელმაც ვერ შეძლო გაეგო. ახლა აღარაფერი უშლიდა ხელს, რომ აღესრულებინა ის, რაც მთავარი იყო და მან კვლავ გაუხსნა თავისი გონება, მათ გონებას. არტიომი ახლა რაღაც უკიდურესად მნიშვნელოვანის აღქმის ზღვარზე იდგა. მან უკვე განიცადა ეს შეგრძნება თავისი მგზავრობის დასაწყისში, როდესაც ალექსეევსკაიას სადგურზე იჯდა ცეცხლთან. სწორედ ეს იყო აშკარა შეგრძნება იმისა, რომ გვირაბში აქეთ-იქით კვირაობით ხეტიალისა და უსასრულო კილომეტრების გავლის შემდეგ ისევ მიაგნო საიდუმლო კარს. მისი გაღების შემდეგ იგი ჩასწვდება სამყაროს ყველა იდუმალებას, ამაღლდება უბადრუკ ადამიანებზე, რომელთაც გამოუთხრიათ თავისი პატარა სამყარო გაქვავებულ გაყიდულ მიწაში და შემძრვალან მასში. მას მაშინვე შეეძლო ამ კარის გაღება, ასე რომ მოქცეულიყო აღარ დაჭირდებოდა მთელი ახლანდელი მიმოსვლა, მაგრამ წინა ჯერზე ამ კარს შემთხვევით მიაგნო. გასაღების ჭუჭრუტანაში შეიჭყიდა და შეშინებულმა უკან დაიხია, რადგან დანახულმა შეაშინა. ახლა კი მისი შორეული გზა აიძულებს უყოყმანოდ გამოაღოს ის და იხილოს აბსოლუტური დათელი, რომელიც იქიდან გადმოვა. დააბრმავოს ამ ნათელმა. თვალები უაზრო და უსარგებლო ინსტრუმენტად იქცევა და მხოლოდ მათთვის იქნება საჭირო, ვისაც თავის სიცოცხლეში არაფერი უნახავს. გვირაბის, თაღებისა და სადგურთა ბინძური გრანიტის გარდა. არტიომმა მხოლოდ ხელი უნდა გაუწოდოს მისთვის გამოწვდილ ხელს. დაეიყოს უჩვეულო შავი პრიალა კანით, მაგრამ იგი უსათუოდ მეგობრული იქნება და მაშინ კარი გაიღება და ყველაფერი სხვაგვარად იქნება. გონებაში წარმოუდგა ახალი უსასრულო ჰორიზონტი, მშვენიერი და დიდებული. გული სიხარულით აეფსო, ყველაფრისთვის მზად იყო, ოღონდ ცოტა ნანობდა, რომ ამას ადრე ვერ მიხვდა და ამიტომ იცილებდა თავის მეგობრებს და ძმებს, რომლებიც მოისწრაფვოდნენ მისკენ, ითხოვდნენ მისგან დახმარებას, ხელშეწყობას, რადგან მხოლოდ მას ერთადერთს მთელ მსოფლიოში შეუძლია ამის აღსრულება.
არწივმა კარის სახელურს მოჰკიდა ხელი და ქვევით დასწია. შორს ძირს ათასობით შავის გულში სიხარული და იმედი გაჩნდა. სიბნელე მიკლო. არწივმა დურბინში გაიხედა და დაინახა, რომ ასობით შავი ფიგურა გაჩერდა. მას მოეჩვენა, რომ ყველანი მას უყურებდნენ. არ სჯერათ, რომ ამდენი ხნის ნანატრის სასწაული მოხდა და უაზრო ძმათა მკვლელი მტრობაც დასრულდა. ამავე წამს რაკეტამ ელვისის სწრაფით დაარტყა ნაქალაქარის ცენტრს. ცას რაკეტის ცეცხლიან ბოლიანი მკვალი ზოლად დააჩნდა. იმავე წამს ვარდისფრად განათებული ცა კიდევ სამმა მეტეორმა გადახაზა. არწივმა უკან დაიხია იმ იმედით, რომ ჯერ კიდევ შეიძლება შეაჩეროს ცეცხლი, უბრძანოს რაიმე, აუხსნას, მაგრამ იმ წამსვე შეჩერდა. მიხვდა, რომ ყველაფერი უკვე მოხდა. ნარინჯისფერი ცეცხლი მოედე ჭიანჭველების ბუდეს. შავი ღრუბელი ზევით წავიდა. ახალ-ახალი აფეთქებები გვინავდა ნაქალაქარის გარშემო და იგი გაქრა, დაინგრა, ცეცხლმოკიდებული ტყისა და სხეულთა კვამში გახვეული. ციდან კი ზედიზედ სვიოდა ახალი რაკეტები და ყოველი სიკვდილი არწიომის სულს ახალ ტკივილს აყენებდა. იგი ამაოდ ცდილობდა ეპოვა თავის ცნობიერებაში თუნდაც ოდნავი კვალი ამ გრძნობისა, რომელიც ახლახან საამოს სითბოდ მოევლინა, რომელიც ხსნას უქადდა მას და მთელ კაცობრიობას, რომელიც აზრს ანიჭებდა მის არსებობას, მაგრამ იგი უკვალოდ გამქრალიყო. არწიომი გრძნობდა, რომ მისი გონება წააგავდა მეტროს გაპარტახებულ გვირაბს, რომელშიც უკუნის სიბნელეა და ამიტომ მისი სიცარიელეც არ ჩანს. აშკარად მწვავედ იგრძნო, რომ იქ აღარასოდეს გამოჩნდებოდა სინათლე, რომელიც გაანათებდა მის სიცოცხლეს და გზის გაკვლევაში დაეხმარებოდა. რა კარგად შევახურეთ, არა? აწი მიხვდემია, როგორ უნდა ჩვენზე ლაშქრობა. ხელებს იფშვნეთ და ულმანი. არწიომ, მთელი ბოტანიკური ბაღი და მასთან ერთად ვედეენხა ერთიან საზარელ ცეცხლოვან მორევად იქცა. ხშირი შავი კვამლის უზარმაზარი სვეტები ნელ-ნელა იწევდა ზევით. შემოდგომის სისკენ და საშინელი ხანძრის წითელი შუქი ერწყმოდა ამომავალი მზის ნაზ სხივებს. არწივამ სუნთქვა შეეკრა, თავი შებორკილად იგრძნო, ხელის ტაცა აერწინახს გადაიძრო და ხარბად ჩაისუნთქა ცივი, კვამლიანი ჰაერი. შემდეგ ცრემლი მოიწმინდა და კიბეზე დაეშვა. უკნიდან ეძახდნენ, მაგრამ ყურიც არ ათხოვა. წინ მეტროში ბრუნდებოდა. ეპილოგი. არწივების აღსარება. სახეზე თეთრი ფერის პოლიეთილენის პაკეტები მეკურის. მათ აერწინაღის ოკულარს ვაცლი და ჰაერს ვატან. პაკეტებს ქარი იტაცებს და ჰაერში მფრინავ მედუზებს ემსგავსებიან. აქ ცხოველებს ვერ შეხვდებით. ჩვეულებრივი კი არა, რადიაციას შეჩვეული მახინჯი არსებებიც კი არსად არიან. ირგვლივ რამდენიმე კილომეტრის მოშორებით ერთი ცოცხალი ორგანიზმიც არ ჩანს. ფოთოლს, პატარა ბალახსაც კი ვერ სადნახავთ, მხოლოდ მური, მდნარი რკინის, ქვანახშირის და ბეტონის დაფხვენები. ქარმა რომც მოიტანოს რომელიმე მცენარის მტვერი, აქ მაინც ვერაფერი გაიხარებს. პაკეტები ისევ ნარ-ნარით მიიწევდნენ შორს. ყოველ დღე მოვდივარ აქ, დროის აღქმის უნარი დავკარგე და აღარ ვიცი, რამდენი დღე მაქვს ამ ადგილებში გატარებული. რადიაციისგან დამცავ მძიმე კოსტუმს ვიცვამ, აერწინახს ვიკეთებ, ხელში იარაღს ვიღებ და ესკალატორს ზემოთ მივუყვები. თავდაპირველად უცნაურად მიცქერდნენ, ადამიანის თვალებში ერთდროულად სიმრავლე და აღტაცება ირეკლებოდა, თუმცა ახლა ყველა შემეჩვია, აღარც ჩემი გამოჩენა უგვირთ და აღარც ყურადღებას მაგცევენ. ჩემთვისაც ასე სჯობს. არ ვიცი რას ვეძებ ამ დაქცეულ ადგილას. შესაძლოა არც არაფერს, ხომ ამბობენ მკვლელს ყოველთვის იზიდავს დანაშაულის ადგილიო. იქნებ ჩემი ქცევის მიზეზიც სწორედ ეს არის. ერთი რამ ნამდვილად ვიცი, აქ ვერც შენდობას ვიპოვი და ვერც იმედს. ჭუჭხსა და ტალახში ჩექმებით მივაბოტებ და ჯოხით დამდნარი რკინის ნატეხებს ვჩიჩქნი. შენდობის ნაცვლად ჭვარტლი, იმედის ნაცვლად ნახშირი. მანამ ვივლი აქ, სანამ ფეხებში ძალა მექნება. ისე შემხვდნენ როგორც გმირს, სახელდამწვარნი, დაკონკილნი და დასესხლიანებულები, ბომბებით დანგრეული ტელეკოშკიდან ვეშვებოდი, ისინი კი ისე მიყურებდნენ, თითქოს ზეციდან ჩამოვსულიყავი. ღრმად სუნთქვა მინდოდა და აერწინაღი ერთფაშად მოვიგლიჯე. ჩავისუნთქე ჰაერი, აკრძალული, მოწამლული, მაგრამ მაინც საოცრად სასურველი. რახანიამ სურდა მისი გემოს გასინჯვა, თუმცა უკვე ვეღარაფერს უგრძნობდი. მკვდარ ქუჩას მივუყვებოდი იმის იმედად, რომ შემჭამდნენ, სანამ მეტროს შესასვლელამდე მივიდოდი.
მაგრამ არსებები, რომელთაც სულ ცოტა ხნის წინ ჩემი სისხლის წყუროდათ, ახლა გამირბოდნენ. მეტროს შესასვლელთან უამრავი ადამიანი მელოდა. მიუხედავად აკრძალვისა, ზემოთ ამოსულიყვნენ, რომ საკუთარი თვალით ენახათ მიწა, რომელიც დემონებს გამოუგლიჯე და მათი შვილებისთვის მოვიპოვემ. როცა შეამჩნიეს, რომ აირწნაღის გარეშე სუნთქავდი, რამდენიმე მათგანმა ნელ-ნელა მოიშორა სახიდან რეზინის ნიღაბი. ეგონათ ჩემმა გამარჯვებამ უკვე დაუბრუნა ერთ დროს დაკარგული სამყარო. არავინ იცოდა, რომ ზუსტად 1 საათის წინ მე მათი ხსნის უკანასკნელი იმედი გავანადგურე და მეც დუმილი ვარჩიე. ზემოთ ამოსულთა შორის, რომლებიც ჩემთან შეხვედრას ლამობდნენ, ერთი ბავშვიანი ქალით შევამჩნიე. ნუ თუ არ ეშინოდა, სულ რამდენიმე ხნის წინ ხომ დარწმუნებული იყო, რომ მოკვდებოდა. არა მარტო ის, ყველა ზემოთ ამოსული ქანწგაწყვეტილი ადამიანი სიკვდილისთვის მზად იყო. ისინი სადგურზე დაარჩნენ მხოლოდ იმიტომ, რომ სხვაგან წასასვლელი არ ჰქონდათ. დაარჩნენ, რათა ბოლომდე დაეცვათ საკუთარი სახლი. ახლა ამ შეწყალებულ მოკვდავებს ავად გახდომის შეეშინდებოდათ? არამც და არამც, ახლა მათ აღარაფერი შეაშინებდათ. ამ ადამიანებმა ჯერ კიდევ არ იცოდნენ, რომ მე მათ სიკვდილის განაჩენის სამუდამო პატიმრობით შევუცვალე. ბიჭმა, რომელიც დედას ხელში ეჭირა, ხელნაკეთი აირწინაღი მოიხსნა და ხელი დამიქნია. არტიომ, თოვლი. ციდან ნელ-ნელა დაიშვა რუხი, ცხიმიანი ფანტელები და მტვრიანი შავი ფერის ასფალტი დაფარა. ფანტელებს ხელის გული შევუშვირე და თითებით მოვსრისე. ვაშა, თოვლი, არ ცხრებოდა ბიჭი. ეს ფერფლია, ვუპასუხე მე. შიშარა ვარ და ამიტომაც გვიქეცი გმირად. ვერაზოს გავბედავ მათთვის სიმართლის თქმას და თუ მაინც გავბედავ და არ დამიჯერებენ, ან გადაწყვეტენ, რომ შავებმა დაიმონეს ჩემი გონება. ჩემ შესახებ უკვე ლეგენდებს ხზავენ. გონი ერთი მოხუცი წიგნსაც კი წერს. ყმაწვილმა ერთ-ერთი სადგურიდან განვლო მთელი მეტრო, რათა საკუთარი სახლი და მასთან ერთად მთელი კაცობრიობა დედამიწის ზედაპირიდან ჩამოსული დემონების საფრთხისგან ეხსნა. ბრძოლაში გამოწვრთობილმა შეძლო წინაპრების დანატოვარი უძლავრესი იარაღის მიგნება და ბოროტი არსებების განადგურება. მათ თავის დაზღვევის მიზნით ბიჭის გონებაში ხელის ფათური დაიწყეს, თუმცა მან ამ გამოცდასაც გმირულად გაუძლო და უკანასკნელ სამედიცინო ბრძოლაში გამარჯვებული გამოვიდა. ჩვენი შვილები დაივიწყებენ წერას, მათ შვილებს ასოებიც აღარ ეცოდინებათ. მეტროს შესახებ დაწერილი წიგნს ვერავინ წაიკითხავს, მაგრამ სანამ მის გვირაბებში გონიერი არსებები ივლიან, არასდროს შეწყვეტენ კოცონის პირას ამ ლეგენდის თხრობას. ხეცებისა და კაციჭამიების მითებში მე სამუდამოდ დავრჩები გმირად. ეს იქნება სასჯელი ჩემი სულმოკლეობისთვის. როდესაც მეკითხებიან თუ რით დაიწყო ყველაფერი, მე მათ პასუხობ. ყველაფერი დაიწყო მაშინ, როდესაც ბოტანიკურ ბაღში თერმული კარიბჭე გავხსენით. ჩვენ, მე და ჩემმა ორმა მეგობარმა. ბავშვები ვიყავით და ვერ ხვდებოდით, რას ჩავდიოდით. დიახ, ჩვენ დავარღვიეთ წესი. თუმცა რომელი ბავშვი არ არღვევს მათ? პირველად ვის მოვიდა თავში ეს აზრი და აიყოლია, დანარჩენები არ მახსოვს. ან ვიტალიკი იქნებოდა, ან ჟენკა. ვცრუობ. ადვილად ვცრუობ, რადგან ვერ შეამოწმებენ. აღარც ვიტალიკია ცოცხალი და აღარ ჟენკა. ცოცხლები რომ ყოფილიყვნენ, საიდუმლოს შემინახავდნენ, ისე როგორც მე ვუნახავდი მათ ყოველთვის. არა, ყველაფერი არც მაშინ დაწყებულა, როცა მძიმე კარიბჭე საყდრს მოსწყდა და ჩვენ ჯოჯოხეთისკენ გაგვიწვა. დემონები კი მეტროში შემოუშვა. ეს სხვა დღეს მოხდა, მზიანი და ნათელი დილა იდგა, თბილი და სასიამოვნო. სავსე 1000 გვარი საუცხოო სურნელით, რომლესაც ახლა მხოლოდ გახსენებაღა შემიძლია. მისი მსგავსი მას შემდგომი აღარაფერი მიგრძნია. აბა არტიომ, გამიღიმა დედამ. დღეს ბოტანიკურ ბაღში მივდივართ სასეირნოდ. ხომ წამოხვალ? წამოვალ. წამოვიყური აღტაცებულმა. წამოვალ. მახსოვს როგორ ვიმგზავრებოდით ნახევრად სარილი ვაგონით. უქმე დღე იყო. ავუყევით მოკლე ესკალატორს და დიდმინებიანი ვესტიბიულიდან გამწვანებულ ქუჩაში გავედით. ჩემ ზემოთ უსასრულო ზეცაზე სუბუქი ღრუბლები დაცურავდნენ. სახეში გრილი ნიავი მცემდა. მეტროს გასასვლელში ნაყინის ჯიხურს მივაგენით და რიგში ჩავდექით. პლომბირი თუ ჭიქის, ან იქნებ ლაკომკა შოკოლადით. ლაკომკა მოგრძო ფორმის ნაყინი შოკოლადის მინანქრით. პლომბირი, ლაკომკა, ჭიქაც.
ერთი უნდა აირჩიო, კაცრად მითხრა დედამ, ყველაფერი ერთად არ შეიძლება, ისედაც დიათეზი გაქვს. მოდი შენ ლაკომკა აიღე, მე ჭიქის ნაყინი მიყიდე. მერე მე ჩემსას გაგასინჯებ, შენ კი შენსას. ვიეშმაკე მე. დედას გაეცინა და დამთანხმდა. ყველა ნაყინი რომ ერთად მეჭამა, მაინც არაფერი დამემართებოდა, რადგან ეს თითქმის უკანასკნელი ტკბილეული იყო ჩემს ცხოვრებაში. შემდეგ პარკში შევედით და სადილობამდე მის მიხოულ-მოხოულ ლაბირინთებში ვსეირნობდით. შემთხვევით გზა აგვებნა და პარკის ერთ-ერთ კუთხეში გაშენებული იაპონურ ბაღში მოვხვდით. დუმფარებით დაფარული პატარა ტბა, წყლის თავზე გადაწოლილი ვიწრო ხიდები, წყლის ჩამქებულ ზედაპირზე საოცარი ნარინჯისფერი იხვები უხმაუროდ დაცურავდნენ. საოცარია რამდენი ზედმეტი და გამოუსადეგარი ფაქტი მახსოვს. თავარს კი ვერაფრით ვიხსენებ. მის სახეს, დედა ჩემის სახეს. არ ვიცი ვინდა რატომ ამიკრძალა, კიდევ მენახა მისი თვალები და ღემილი, მისი მშვენიერი თმა. ერთი რამ ნამდვილად ვიცოდი, რომ ვერასდრო შევეგუებოდი ამგვარ აკრძალვას. რაც თავი მახსოვს, სულ ვოცნებობდი დაუბრუნებულიყავი დღეში, ვორჩურჩულე ხეებსა და ნარინჯისფერ იხვებთან გახურებული ასფალტიდან არეკლილ მზის სხივებთან, დედასთან, მაგრამ სამყარო, რომლისკენაც ასე მივისწრაფოდი, სამუდამოდ დაინთხა და დედა ჩემის სახეც თან წაიღო. მისგან აღარაფერი დამრჩა. გარდა იმ დღის და კიდევ გონებაში ჩარჩენილი რამდენიმე ესკიზისა საღამო ჩვენს ბინაში, ნათურის მკრთალი შუქი, სითბო. ოღონდ მისი სახე გამახსენა. როგორ მიყურებდა, როგორ მეჩურჩულებოდა, არაფრის შეგეშინდესო. თავს როგორ მიპაჭუნებდა. ამ ყველაფრისთვის სულსაც გავყიდი, საამისოდ ყოველთვის მზად ვიყავი, ხო და გავყიდე კიდეც. განკითხვის დღე დადგა. ცოდვით და უცოდვით უფალთან უხმეს, რათა მათი საქმენი განესაჯათ, ჩვენ კი ღმერთს მეტროში დავემალეთ. მისი რისხვისგან თავის არიდება გვსურდა, მასაც დაეზარა მიწიდან ჩვენი ამოჩიჩქნა. შემდეგ ან სხვას საქმეს მოჰკიდა ხელი, ან მოკვდა, ჩვენ კი დავავიწყდით. დავჭით მიტოვებულ და განადგურებულ დედამიწაზე და მასთან ერთად გაურკვეველი მიმართულებით გავფრინდით. კაცობრიობა სიკვდილით დასაჯეს. ჩვენ ორნი კი მათ შორის აღმოჩნდით, ვისაც სასჯელი გადაუადეს. მისი სიკვდილი ძალიან მცირე დროით გადაიდო, ჩემი ზედმეტად დიდი ხნით. დედა ვირთხებმა შეჭამეს. ის დღე არ მახსოვს, მაგრამ თუ ეს მოგონება წამართვეს ბოტანიკურ ბაღში ზაფხულის დილის მოგონების სანაცვლოდ, მაშინ მზად ვარ ისინი ისევ გავცვალო? გესმით? მე ერთი კაცის გვერდით აღმოჩნდი, მას ჩემი შვილად აყვანა უნდოდა, მაგრამ მე არ ვიყავი მზად მისი შვილობისთვის. ჩვენ დავახლოვდით, მაგრამ ერთმანეთისთვის მაინც უცხოებად დავრჩით. ჩვენ შორის იდგა დედაჩემი, რომლის გამოხსნაც მან ვერ შეძლო, რომელთან ერთადაც ვერ დავიღუპე. მისთვის საყვედური არასდროს მithქვამს, თუმცა ვერც ვაპატიე. გადატეხილ ტოტს ვგავდი, სხვა ხესთან მიმაბეს, იმ იმედით რომ გავიხარებდი, თუმცა არაფერი გამოუვიდათ. ასე ვცხოვრობდით ერთად, ის მარტო ხელა კაცი იყო, მე კი ობოლი. მისი სახე სიზმრადაც კი არასდროს მინახავს. იმ დღეს ნარინჯისფერი იხვებით და ნაყინით ხშირად ხედავდი, მაგრამ დედას არასოდეს. სილუეტი, ხმა, სიცილი, ხელს რომ ვუწვდიდი, გამირბოდა და იკარგებოდა. მე დავიყოლია ისინი ბოტანიკურ ბაღში წასვლაზე, რა თქმა უნდა მე, რადგან მარტოს მეშინოდა. ესეც რომ არა, მარტო ვერასდროს მივაღწევდი იქამდე, ვინმეს ჩრდილოეთ გვირაბის მცველების ყურადღება უნდა მიეპყრო. სხვაგვარად აუცილებლად პირველსავე საგუშაგოზე დაგვიჭერდნენ. არ ვიცი იქ რის ნახვას ველოდი, ვერ ვნახავდი ვერც ზაფხულის დღეს, ვერც ყველანაირი კანონის საწინააღმდეგოდ ნაყინის მომუშავე ჯიხურს, ვერც ტროტუარზე მორბენალ მზის ათინათს. შესაძლოა იმ ბიჭში დაჟანგული ორლულიანი თოფით შეიარაღებულ ჭუჭყიან მატრიოშკა შეიჯდა სხვა მატრიოშკაც, ნაყინით მოთხუპნული ბედნიერი ბავშვი და იმედი ჰქონდა, რომ იქ ზემოთ ნახავდა დედას, რომელმაც მიატოვა და რომელიც ძალიან ენატრებოდა. მას შემდეგ ჩემი ირგვლივ გამუდმებით იკვრებოდა ხის ასაკის მანიშნებელი რგოლების მსგავსი წრეები. თოფიანი შემართებული ჭორფლიანი ბიჭი წიგნის ჭიის შიგნით შეძვრა. ის კი თავის მხრივ თავგადასავლების მოყვარულ ახალგაზრდაში. ახლა ისინი ყველანი ერთ მახინჯ მატრიოშკაში არიან გამოუწყდეული და ცხოვრებით დაღლილი, უასაკო კაცის სახეები აქვთ.
ამ გარს ვეღარასდროს გავარღვევ. ეს უკანასკნელი რგოლია. ახლა ასეთი ვარ, მაგრამ ვიცი რომ სადღაც ჩემს სიღრმეში იმალება 3 წლის ბიჭუნა. იმალება და იმეც არ კარგავს. მეგობრებს სტალკერობანას თამაში შევთავაზე. ეს საკმარისი აღმოჩნდა რომ წამომყოლოდნენ. ბოტანიკური ბაღის სადგური ბნელი და ცარიელი იყო. იატაკი ადამიანების ცხოვრების ნამსხვრევებით იყო სავსე. დაშლილი კარვები, დამტრეული თოჯინები, დამსხვრეული ჭურჭელი. სადგურზე ვირთხები დააძრწოდნენ და ხრავდნენ ყველაფერს. ჰაერი მგუდავი მტვრით იყო სავსე. ვფიქრობ თუ კი ჯოჯოხეთი მართლა არსებობს, ნამდვილი ჯოჯოხეთი, ის ზუსტად ისეთი იქნება, როგორიც მაშინ იყო ბოტანიკური ბაღი. ჰერმეტული ჭიშკრის გახსნაც ჩემი იდეა იყო. ვიტალიკს უკვე ეშინოდა ამ დაწყევლილი სადგურის. როცა ჭიშკრის სახელურს ხელი მოვკიდე, ჟენკასაც ყოყმანი დაეტყო, მაგრამ მე უკვე ძალიან ახლოს ვიყავი მიზანთან, იმ სამყაროსთან, რომლის ხილვაც ასე მსურდა. ჩემი შეჩერება შეუძლებელი იყო. რა თქმა უნდა, ახლა ყოველთვის ვამბობ, რომ ზემოთ ასვლა ჟენკას იდეა იყო. ჩემი თუ არ გჯერათ, თავად გკითხეთ. დაძველებული მექანიზმი ღრჭიალებდა, მაგრამ ჯერ ისევ მუშაობდა. მომყევით. ხელში იარაღი მეჭირა. ჟენკას კი ფარანი ჰქონდა. მორყეულ საფეხურებს სადგურის ზედა ვესტიბიულისკენ გავუყევით. სიმამაცე ჯერ ყველას ყოფნიდა, თუმცა მოგვიანებით ჩვენი რაზმი დაიშალა. ვიტალიკმა გარეთ გასვლა ვერ გაბედა. ჟენკამ რამდენიმე ნაბიჯი გადადგა და ისიც გაშეშდა. მე კი ფეხები სადღაც მიმარბენინებდა. ღამის ცაზე ათასობით ვარსკვლავი კიაფობდა, მაგრამ მე მათ სანახავად არ მივსულვარ. აბა რისთვის მივედი? თავდაპირველად მიმოვიხედე და გადათხრილ დაუშნოებულ მიწას ჩავაცხერდი. მერე მაინც დავინახე რაღაც მსგავსება ჩემს მოგონებებთან და გზა უფრო სწრაფად განვაგრძე. მოსახვევში შევედი. ჩემგან ერთ ხარეს ბევრთვალება მუტანტების თავის ქალების მსგავსი მიტოვებული მაღალსართულიანი სახლები მოჩანდა. მეორე მხარეს კი ბოტანიკური ბაღის ატომური ომის წყალობით უსაშველოდ გაზრდილი ტევრი. ქარი თეთრ პაკეტებს დააფრიალებდა. ამბობენ, ასეთ პაკეტებს გასახრწნელად 500 წელი სჭირდებაო. შორი ახლო ვიღაც ისე ყმუო და თითქოს ცოცხლად წვავდნენ, მაგრამ ახლა ამისთვის არ მეცალა. არჭომ, საით, არჭომ. არც კი შეუბრუნებულ ვარ, ჟენკას კი ჩემს ყველაზე ერთგულ მეგობარს ჩემთან ერთად წამოსვლის შეეშინდა. კიდევ 100 მეტრი გავიარე და სწორედ იმ ნაყინის ჯიხურს მივადექი ერთ დროს რომ ცისარტყელას ჭრელი ფერებით იყო მორთული. შემდგომ კი ავწვიმებსა და ღამის სიბნელეს გაეუფერულებინა. ჯიხურს ფანჯრები ჩამსხვრეული ჰქონდა. თვით იგი შიგნიდან მთლიანად დანგრეული და გამომწვარი იყო. იგი ისევე ჰგავდა ჩემი ბავშვობის მოგონებას, როგორც კიბოთი დაავადებული მომაკვდავი ადამიანი ჰგავს თავის წარსულ ხატებას. ჯიხურს ხელით შევეხე. ვცდილობდი წარმომედგინა, როგორ მთავაზობს დედა ლაკომკას ან პლომბირს. ვჩურჩულებდი, გთხოვთ. მივხვდი, რომ მაინც ვერ გავიხსენებდი მას. ახლა იმ პარკის ხეივანშიც რომ შევსულიყავი, მომეძებნა ის ტბა, ის ხიდები და ცოცხალი გადარჩენილიყავი, მაინც არაფერი გამოვიდოდა. უეცრად ისეთი მარტოობა ვიგრძენი, როგორც არასდროს. მაინც არ ვიძროდი ადგილიდან, თითქოს ნაყინის რიგში ჩემს ჯერს ველოდი. თუმცა ვიცოდი, რომ იგი აღარასდროს დადგებოდა. მე ვიყავი ობოლი, ვიყავი მარტო მთელ სამყაროში. როგორც ჩანს, ჩემთვის მოცემული დრო სწორედ მაშინ ამოიწურა. არაფერი გამიგია, ეს არსებები საოცრად ჩუმად მოძრაობდნენ, მაგრამ რაღაც ცხოველური წნა გრძნობით მათი სიახლოვე ვიგრძენი და თვალი გავახილე. მოხეტიალე იარებიანი და გაკუცული ძაღლების ხროვა. წრეში ვიდექი ჯიხურს მიყრდნობილი. გაქცევას აზრი არ ჰქონდა. ვერც მოვასწრებდი. მათ თვალებში ჩავხედე და მივხვდი, რომ ვერ შევაშინებდი. მაშინ ზედაპირზე ჯერ კიდევ არ იყო იმდენი უცნაური და საშინელი არსება, რამდენიც დღეს. ამ მაწანწალად ძაღლებს ახლა იზღა დარჩენოდათ, რაც შეიძლება სწრაფად გავეგლიჯე, სანამ შიმშილი ერთმანეთის დახოცვას აიძულებდა. ისროლე, საიდანღაც დამიძახა ჟენკამ. თოფი ხომ გააქვს? გამოვერკვია, მთელი ძალა და ენერგია მოვიკრიბე. იარაღი ავწია და სასხლეც თითი გამოვკარი. მცირედ კაცუნის ხმა გავიგონე, ტყვი არ გავარდა. მეორეჯერაც ვცადე. კვლავ წარუმატებლად. ვაზნები დასველებულიყო. ერთ-ერთი ძაღლი ჟენკას მიუბრუნდა. წადი, დაუძახე მე, ოღონ არ გაიქცე, თორემ პირველად შენ დაგესხმებიან თავს. ჟენკამ უკან დახევა დაიწყო. თან მხეც თვალს არ აშორებდა. მე კი კვლავ გაუნძრებლად ვიდექი და მის მოძრაობებს ვაკვირდებოდი.
ახლავე დაბრუნდები, მაშველებსაც მოვიყვან. ბუტბუტებ და ჟენკა. ცხადზე ცხადი იყო, რომ ვერანაირი მაშველი ვერ მომისწრებდა. თავადაც კარგად იცოდა ეს, რომ როცა წასვლა ვთხოვე, გულის სიღრმეში იმედი მქონდა, იქნებ არ წავიდეს და რაიმე მოიფიქროს, თუმცა როცა დამთანხმდა, საოცარი იმედგაცრუება ვიგრძელე. მხეცი, რომელსაც ცოტა ხნის წინ იარაღს უმიზნებდი, ჩემკენ დაიძრა. ვარსკვლავებს ახედა და ხმამაღლა დაიღმულა. ხროვა ნელ-ნელა მოიწევდა ჩემსკენ. ძაღლები ასფალტზე მოხოხავდნენ და გადმოსახტომად ემზადებოდნენ. და სწორედ ამ დროს შავი ტყის დანგრეული სახლებისა და დამუნჯებული პლანეტის თავზე თავზარ-დამცემი ყმული გაისმა. მიწაზე პირქვე დამხობა და ჩურჩულით პატიების თხოვნა მსურდა. ასეთი ხმა არასდროს გამეგონა. ერთ-ერთი ძაღლი უჩუმრად მეცა. ქვემოთ იდგნენ ჰერმეტულ კარიბჭესთან და კამათობდნენ. არც ვაშკოც უნდა ყოფნიდათ ჩემთან მოსასვლელად და არც საკმარისად მშიშრები იყვნენ, რომ მშობლებთან გაქცეულიყვნენ ვედეენხაში. ეს შენ ხარ? თვალები დააჭყიტა ჟენკამ. მხრები ავიჩეჩე. რამდენ ხანს ვიყავ იქ მარტო? 15 წუთი. როგორ დაუძვერი? არწიო. არ მახსოვს, თავი ავწია. მხოლოდ 15 წუთი? ისეთი გრძნობა მქონდა, რომ მთელი ეს ჩვენი ლაშქრობა, გახუნებული, დანგრეული ჯიხური და ძაღლების შემოტევაც ყველაფერი გუშინ მოხდა. თითქოს მთელი ღამე მეძინა. არწიომ, დაჟინებით მიმაუერებდა ჟენკა. რატომ იღიმი? რა მოხდა? მაგრამ პასუხი არ მქონდა, არაფერი მახსოვდა. მხოლოდ მრავალი წლის შემდეგ გამახსენდა ყოველივე. რა თქმა უნდა, ძულდა შავები, ყველას ძულდა შავები. როცა სისხლით მოსრული მშობლიურ სადგურზე მივაბიჯებდი, მხოლოდ შურის ძიებაზე ვფიქრობდი. როცა ჟენკას სიკვდილი გავიგე, საბოლოოდ გამიქრა ეჭვი. სურდა მათი განადგურება, ბოტანიკურ ბაღთან ერთად ამობუგვა. იქ მაინც აღარასდროს დაუბრუნდებოდი. ლეგენდებში, რომლებსაც დღემდე ყვებიან, შავებს დაუჯერებელ ძალასა და ბოროტებას მიაწერენ. ისინი შიშველი ხელებით ხოცავენ გუშაგებს, კისრებს უგრეხენ და მათ სისხლსაც სვავენ. მაგრამ ცდებიან, ყველა ცდება, რეალობა ლეგენდებზე ბევრად საშიშია. სინამდვილეში შავებს ერთი ადამიანიც კი არ მოუკლავთ. არც კი შეხებიან მათ. ყველა ვინც დაიღუპა, თავისივე მეგობარმა მოკლა. შავები უბრალოდ გონებას ურევენ, მათ ვერავინ რჩება საღაზრზე. როცა მას შავები უახლოვდებიან, აღარავის ახსოვს როგორი იყო მათთან შეხვედრამდე. რა თქმა უნდა, როდესაც შემოტევა გადაივლის და შენს გვერდით მკვდარ მეგობარს ხედავ, ყველაზე მარტივი და ლოგიკური ყველაფერი შავებს დააბრალო. ასეა, მაგრამ ეს არსება შენი სხეულიდან გამოძვრა და საქმე რომ მოათავა, უკანვე შეძვრა. სჯობს ამის შესახებ არ იცოდე. ვინც მათ შეხვდა, ყველამ ცხოვრება საბოლოოდ თეთრი, გრძელმკლავიანი პერანგით დაასრულა. ვიცნობ მხოლოდ ერთ ადამიანს, რომელმაც თეთრ პერანგს თავი აარიდა. ეგონა, რომ ადამიანის სხეულიდან გამოსულ მონსტრს ჯამშან ჟილეტი უკეთ დაიჭერდა. სჯეროდა, რომ ტიტანის ჩაფხუტი მის თავში არავის შეუშვებდა, მაგრამ ახლა მე ამ ადამიანზე არ ვლაპარაკობ. შავების დანახვაზე ყველა ზიზღით ივსება. ამ არსებებს მაქციებად წარმოვიდგენდით. შავის დანახვა ჰგავდა ამობრუნებული ადამიანის სხეულის დანახვას, გარედან ჩამოკიდებული წითელი ხორცისა და ორგანოებით. თუმცა მკვდარი შავის სხეული აღარ გვაშინებდა. მისი თავის ქალის ფეხით გაგორებაც შესაძლებელია გულის რევის გარეშე. ისინი სწორედ ცოცხლები იყვნენ საშიშნი. რაც უფრო გვიახლოვდებოდნენ, კიდევ უფრო ძლიერდებოდა პანიკური შიში, რომ ეს ჯოჯოხეთის ქმნილებები შეხებისთანავე პირდაპირ სულში ჩაგვწვდებოდნენ. პარაზიტს ჩაგისახლებდნენ და იქაურობას ჩირქოვანი წყლულით დაფარავდნენ, რომელიც გახმება, მაგრამ არ გაქრება. პირიქით საკუთარი პარაზიტის კვებას განაგრძობს, მანამ სანამ ეს თვითონ ენდომება. რა თქმა უნდა, ამას ყველა თავისებურად აღიქვამდა. ამიტომ არაფერი იყო იმაზე ბუნებრივი და ნორმალური, ვიდრე ამ ამაზრზენი არსებების განადგურება. ეს იყო შიშის თავიდან მოშორების ერთადერთი გზა. სხვა მხრივ ეს გრძნობა კუბოს ფიცრამდე არ მოგასვენებდა. და როცა მე დავეპატრონე გარდაცვლილი წინაპართა ხელებიდან გამოგლეჯილი შურის ძიების იარაღს, ვიცოდი რაც უნდა მექნა და შევასრულე კიდეც. რაკეტებს წუთზე ნაკლები დრო დასჭირდათ. სასწაულებრივად გადარჩენილ უკანასკნელ სამხედრო ბაზასა და ომის შემდგომ პლანეტაზე გაჩენილ ერთადერთ გონიერ არსებებამდე მანძილის დასაფარად. თუმცა კიდევ ერთი წუთი იყო მანამ, სანამ რაკეტებს კოორდინატებს გადასცემდნენ. ჩემთვის ეს წუთი საუკუნედ გაიწელა.
არ მახსოვს შემეშვი, ვუთხარი ჟენკას. როცა შინ დაუბრუნდით, რა თქმა უნდა, ყველაფერი გამოგვიკითხეს, მაგრამ ვდუმდით ჟენკამ და ვიტალიკმა დაივიწყეს, რომ ბოტანიკურ ბაღში მე წავიყვანე. მე კი დავივიწყე, რომ შეეშინდათ და ზედაპირზე მარტო დამტოვეს. ჟენკასთვის აღარ მიკითხავს, რატომ დამიჯერა, რომ წასულიყო. მას კი აღარ უკითხავს, როგორ გადავურჩი ძაღლებს. და რა თქმა უნდა, ყველანი ვდუმდით იმაზეც, რომ როცა თავქუთმოგლეჯილი უკან გამოურბოდით, ჭიშკარი ღია დავტოვეთ. თავიდან მისი ხელით დაკეტვა ვცადეთ, თუმცა ძალიან ნელა მოძრაობდა. მერე კი ვთქვი, კარგი, შევეშვათ, ეშმაკსაც წაუღია. ჟენკამ და ვიტალიკმა შემომხედეს. ერთდროულად თითქოს გამკიცხავი და ამავე დროს მადლობით სავსე მზერით და ჟანგიან რკინას ხელი უშვეს. ამით სამივენი ამ დანაშაულის თანამონაწილეები გავხდით. რატომ? იქნებ ყველაფერი არ დამიწყებია? იქნებ იმიტომ, რომ მომხდარი ნაწყვეტ ბრუნდებოდა ჩემს გონებაში, ცდილობდა ცნობიერების სარდაფიდან ამოძრომას, სადაც საიმედოდ მყავდა ჩაკეტილი. ამიტომ ეს ნაწყვეტები ჩემთვის თავის შეხსენებას სიზმრებით ცდილობდნენ, გონებას მიერებდნენ და 1000 გვარს ასოციაციას მიჩენდნენ. თავს არ მივეცი ყველაფრის გახსენების უფლება, რადგან ზედმეტად უცნაური ჩანდა, ამასთან აკრძალულიც, მაგრამ მას შემდეგ, რაც შავებმა ჩვენ მიერ ღიად დატოვებული კარიდან მეტროში ჩამოსვლა დაიწყეს, უკვე ნამდვილად ცუდად ვიგრძენი თავი. იმ მოხუც კაცს ჩემს შესახებ წიგნს რომ წერს, დაწვრილებით ვუამბე სიზმრების შესახებ. აღვუწერე ყოველი კოშმარი, მაგრამ არასდროს მიხსენებია ხილვები, რომლებიც ყველაზე მეტად მაწუხებდა. იქნებ იმიტომ, რომ ეჭვი მეპარებოდა ამ ხილვების ილუზორულობაში. უზარმაზარი ძაღლი ზედ მახდება, დანარჩენებიც ემზადებიან, როგორც კი მათი წინამძღოლი ძირს დამაგდებს, ისინი მეცემიან. წამის შემდგომ უკვე მკვდარი ვიქნები. ჩემი დრო ამოიწურა. და უეცრად ჩემკენ გამოფრენილი სხეული ჰაერში უცნაურ მოძრაობას აკეთებს და უგონოდ ენარცხება მიწაზე, ჩემ გვერდით. წამოდგომას ცდილობს, მე კი აკანკალებული უკან ბრუნდები. მხარს უკან უზარმაზარი შავი ჩრდილი დავინახე. ველურმა ენით აღუწერელმა შიშმა შემიპყრო და უეცრად შემოხო ხელი. შემდეგი წამი. გამოგცევას ვცდილობ, მაგრამ გრძელი მეტალისებური თითები თავზე მებღაუჭება. ხვდები ეს დასასრულია. უეცრად შიშიც და ტკივილიც ჩაიში ჩაგდებული შაქრის ნატეხი ვითქრება. ძაღლები გარბიან, ერთი წკმუტუნებს, მეორე კრუნჩხვაში ვარდება. ისინი გმინავენ, მაგრამ მე უკვე აღარ მეშინია მათი, აღარც შებოჭილი ვარ და აღარც გაქცევას ვცდილობ. ნელ-ნელა მზერას იმ არსებისკენ მიუმართავ, რომელიც მიჭერს. შავი, ორ ფეხზე დგას, ჩემზე ბევრად მაღალია. კანი შავი, გვირაბის სიბნელისფერი, მრგვალი უძრავი ბნელი თვალები, მაგრამ მათში ბევრად მეტი გონია, ვიდრე სხვა გაცილებით ლამაზ თვალებში. აშკარაა, მხეცი არ არის, არც ურჩხულია. ადამიანია და თავისი უცნაური თვალებით პირდაპირ ჩემში იყურება. ყველაფერს ხედავს, ბოტანიკურ ბაღს, რომელშიც მოხვედრაც ასე მინდოდა, ნაყინის რიგს, ყვავილებით მორთულ ჯიხურს და ცაზე მოცურავე ღრუბლებს. ხედავს ნარინჯისფერ იხვებს, დედაჩემს. მის სიკვდილსაც ხედავს და ბნელ გვირაბებში ჩემს ხეტიალსაც, ჩემს მარტოობას და ჩემს მსგავს არსებებთან შეუგუებლობას. მის წინ კი ვდგავარ მე, პატარა და მოუხეშავი, სულელული ფერის არსება, უცხო ამ მიწაზე და ამ სამყაროში, მარტო სული და უიმედო, ობოლი, შემიცოდა და დამლოცა. წამით მის ვეებერთელა სილუეტს მიღმა დავინახე. დედა, მიღიმის და რაღაცას თბილად მეჩურჩულება, თმებს მიწეწავს, პლომბირს მიწვდის, ჩვენ ზემოთ კი ფოთლები შრიალებენ, ცაზე ღრუბლები დაცურავენ, ხალხის სიცილის ხმა ისმის, ყველაფერი ისია, როგორც მაშინ. როცა გონს მოვედი, მისი სახის გახსენება უკვე აღარ შემეძლო და მას მერე აღარც სიზმრად მინახავს, თუმცა ვიცოდი, რომ მისი დანახვა შავი არსების წყალობით შევძელი. წამით მომეჩვენა, რომ დედაჩემს მან საკუთარი თავი დაუთმო. თითქოს მისი არსება შემოუშვა საკუთარ სხეულში და რამდენიმე წამით შვილთან პაემნის ნება დართო. ასე იქცევიან მედიუმები სულების გამოძახებისას. ვიგრძენი, რომ შვილა დამიყვანეს, შემდეგ კი კვლავ მარტო დავრჩი. დამშვიდობებისას გავიგონეს სიტყვები, შენ პირველი ხარ. თუმცა, როცა ჩემთან დავბრუნდი, აღარაფერი მახსოვდა. თითქოს სიზმარი მენახოს, მალე კი ეს ამბავი საერთოდ ამომივარდა თავიდან. რატომ იღიმი? ეჭვნარავი ხმით მკითხა ჟენკამ. პასუხი თავადაც არ ვიცოდი.
შავებს 24 წლისა გავახსენდი. მანამდე ადამიანები მზრდიდნენ, როცა ვიცმენდი ამბებს თუ როგორ ხოცავდნენ ჩვენს გუშაგებს, მამობილის მეგობრებს და ჩემი მეგობრების მამებს, ზედაპირიდან ჩამოსული საშინელი ურჩხულები. ვგრძნობდი, რომ ბავშვობაში უცნაური რამ შემემთხვა, რაღაც აკრძალული და სამარცხვინო. ხვდებოდი, რომ სიზმრები, რომლებიც ამ ამბავს პერიოდულად მახსენებდნენ, უნდა მომეშორებინან. ვედენხადან გაქცევა მინდოდა, რადგან იმ საბედისწერო ღამიდან გამოყოლილი ამბები არასდროს მტოვებდა. მეშინოდა შავებს მარიონეტად არ ვექციე, არ ავეყენებინე ლოგინიდან და მძინარე მეგობრების დახოცვა არ ეიძულებინათ. ჰანტერი მიიჩნევდა, რომ შავების ძალების მიმართ იმუნიტეტი დაბადებიდანვე გამომუშავებული მქონდა. სინამდვილეში კი ბავშვობაში მიღებული ვაქცინა იყო ის, რაც მათგან მიცავდა. ახლა მათი სულის ნაწილსაც თან ვატარებდი. ისინი ნაწილობრივ ჩემში ცოცხლობდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი, რომ ჰანტერისთვის მეთქვა, მიუხედავად მისი და ჩემი მამობილის ხანგრძლივი მეგობრობისა, ადგილზევე დამახრჩობდა. მე თვითონაც იმავეს ვუზამდი საკუთარ თავს, ოდნავ უფრო მეტი სიმამაცე რომ მქონოდა, მაგრამ შიშარა ვიყავი და ამიტომაც გავიქეცი. ჰანტერის წინადადებას ძირითადად სწორედ ამიტომ დავთანხმდი. მეგონა ასე შავებისგან დამალვას შევძლებდი საკუთარი ბედისწერიდან მათ განდევნას. შემდეგ, როცა უფრო მეტად გავყოჩაღდი, გამბედაობა მხოლოდ საიმისოდ მეყო, რომ მათი ხმები გონებაში ჩამეხშო. მშიშარა ვიყავი და მშიშარა დავრჩი. არწმუნის შესახებ შეთხსული ლეგენდის კანონიკურ ვერსიაში ნათქვამია, შავებმა ჩვენს გმირთან გასაუბრება სცადეს, მაშინ როცა რაკეტა უკვე გაშვებული იყო. რატომ მოვყვევი ამ ყველაფერს? პასუხისგებლობა რომ მომეხსნა? მთელი სამყარო და მათ შორის ჩემი თავიც დამერწმუნებინა, რომ აღარაფრის შეცვლა შემეძლო, რადგან უკვე გვიანი იყო? დიახ, ამბობენ, თუ ბევრჯერ გაიმეორებ, ტყუილს თანდათან დაიჯერებ. ამის მჯერა, სხვა რა დამრჩენია? მანამ გამეხსნა გონება, სანამ შავების ბუდის კოორდინატებს ბაზაზე გადასცემდნენ. შავებმა მამცნეს, რომ ჩვენთან მშვიდობა სურდათ სოროებში ჩამძვრალ ადამიანთა მოდგმასთან საერთო ენა ეპოვათ. მითხრეს, რომ ჩემი ჭეშმარიტი მისიით მე უნდა გამხდარიყავი შუამავალი ორ გონიერ რასას შორის და ამ გზით შემეწყვიტა ხოცვა-ჟლეტა. ხოცვა-ჟლეტის შეწყვეტა ლეგენდის ბოლო აკორდია. მას ყველა ისე გაიგებს, როგორც სურს. უმეტესობას ჯერა, რომ შავებს ჩემი დამონებით სურდათ საკუთარი თავის გადარჩენა. უფრო ჭკვიანებს მიაჩნიათ, რომ შავებს ბოლომდე არ სურთ ყველა ადამიანის განადგურება. მე ხელებს ვიბანო. ასე მოხდა ყველაფერი. თუმცა იყო კიდევ ერთი რამ. პირველი რაც კოშკზე დგომისას დავინახე, მისი სახე იყო დედაჩემის სახე. დარწმუნებული ვარ, ეს ჩემს დასაშანტაჟებლად არ გაუკეთებიათ. უბრალოდ ეს ერთგვარი მისალმება იყო. უძღებმა შვილმა მალვა შეწყვიტა, მუშტები გახსნა. მშობლებმა კი ჩასახუტებლად მკლავები გაშალეს. აი ასე იყო. შემდგომ კიდევ ერთხელ გამახსენეს ის შორეული დღე, მაგრამ ამ შემთხვევაში მარტო ბოტანიკურ ბაღში არ გათანებულა ეს დღე. ვიდექი კოშკის თავზე და ნათლად ხედავდი, რომ ჩემ ქვემოთ ჩანდა არა ომით და უბედურებით დანგრეული მოსკოვი, არა სახლების ნანგრევები, არამედ ცოცხალი ხმაურიანი და მწვანე ქალაქი. ეჭვი არ მეპარება ეს ყველაფერი მარჩენას, იმიტომ რომ ეს მე მსურდა. ამით უნდათ ეთქვათ, რომ მათ ყველაფრის უკან დაბრუნება შეუძლიათ, მათ და ჩვენ ერთად. მე ისევ მქონდა ყოველივე შეჩერების შესაძლებლობა. ჩემს განკარგულებაში კიდევ ერთი წუთი იყო. შემეძლო მთელი რაზმისთვის ჭეშმარიტება ამეხსნა და გადამცემის კოშკიდან მომესროლა. დიახ, შემეძლო, მაგრამ მე ხელები დავიბანე. მათ კი კოორდინატები დაადგინეს და კოლეგებს გადასცეს. დანარჩენებმა ღილაკებს დააჭირეს და რაკეტებიც შეაუშვეს. მარტო მე არ ვიყავი უდანაშაულო. მე ერთი ადგილზე ვიდექი და ვაკვირდებოდი. მერე კოშკიდან დავეშვი და ხალხი როგორც გმირს ისე შემხვდა. მის სახეს ვეღარ ვიხსენებ. ახლა ერთადერთი რამ დამრჩა, დავბრუნდე ყოველ დღე ამ გაცამტვრებულ ადგილას. გუშინაც აქ ვიყავი და გუშინწინაც. იმის წინაც და ასე მთელი წელი. დღესაც აქ დავეხეტები და ხვალაც მოვალ. ეს რიტუალი არ არის, არც სამუშაო, არც მოვალეობა.
უბრალოდ ყოველ დილას რაღაც მეკაჩება იმ ადგილისკენ, რაღაც ამოუცნობისევ და მაიძულებს. აღვიჭურო ანტიქიმიური, ფუთიანი სამოსით. მოვითხოვო კარიბჭის გახსნა. მტკიცე დავუყვე ესკალატორს და ცარიელ ფუჩებში ვიხეტიალო. ვიარო მანამ სანამ არა მოვალ ამ ადგილზე, რომელსაც ერთ დროს ბოტანიკური ბაღი ერქვა. ახლა აქ მხოლოდ ნახშირს და მურს შეხვდებით. შავ სიცარიელეში კი მხოლოდ პოლიეთილენის პაკეტები დაფარფატებს. კაცობრიობამ ყველაზე ბევრი კიდევ 200 წელს გაძლოს. როდესაც ჩვენ ყველანი დავიხოცებით, თეთრი პაკეტები კიდევ დიდხანს იფრენენ დედამიწაზე. შესაძლოა ეს პაკეტები იყოს ის ერთადერთი, რაც ჩვენი ცივილიზაციისგან დარჩება. ჩვენი სამარადისო ფეკალიები. ჩვენისთან არარაობებისთვის ეს საუკეთესო ძეგლია. ახლა საკმაოდ ბევრი თავისუფალი დრო მაქვს. უსასრულოდ შემიძლია ვიფიქრო ყველაფერზე. ვიფიქრო, როგორ მოვედით აქამდე. ერთი პატარა თეორია შევთხზე. შავები არ იყვნენ დემონები, პირიქით ისინი ანგელოზების ელჩები იყვნენ, ჩვენს გადასარჩენად და გამოსაცდელად გამოგზავნილნი, რომ შეგვძლებოდა და საკუთარ თავში მხეცი მოგვეკლა. მათი შავი ტყავის ქვეშ თეთრი ბუმბული რომ შეგვემჩნია, მათთან საუბრის გზა რომ გვეპოვა. მიუხედავად ტკივილის და შიშისა, ჩვენ გავუძლებდით გამოცდას და მოვიპოვებდით პატიებას იმისათვის, რომ გავანადგურეთ სამყარო, რომელიც არ შეგვიქმნია. თუმცა ვერ შევძელით. მე ვერ შევძელი, მე. და აი დაწყევლილი და განადგურებული მივაბიჯებ დანგრეულ ქუჩებში. მივდივარ ჩემს საგუშაგოზე ბოტანიკურ ბაღში. ეს არ არის ჩემი განაჩენი, უბრალოდ სხვაგვარად არ შემიძლია. არ შემიძლია ჩემი ქცევის მიზეზის ახსნა. არც აღიარება შემიძლია. დიდი ხნის წინ დამწვარ ნახშირის ჯოხით ვჩიჩქნი რკინის ნაჭრებს მაღლავწევ. 1000 ჯერ შევამოწმე თითოეული კუთხე კუნჭული და ვერაფერს მივაგენი. ამიტომ ყველაფრის ხელმეორედ შემოწმებას ვიწყებ. შემდეგ მესამედ. რას ვეძებ? მწვანე ყლორტს, ცოცხალი არსების ძვალს, რომელსაც უნდოდა რომ პატარა მარტოსული ბიჭუნა შვილა დაეყვანა, იმ ხეების ჩრდილს ერთ დროს ამ ადგილას რომ ამშვენებდნენ, პატიებას, იმედს, მური და ნახშირი, ნახშირი და მური. პირდაპირ მიწაზე ვჯდები, მიმიფურთხებია რომ იგი დასნებოვნებულია. მიწაზე ქარის მოტანილ პაკეტს ვამჩნევ, მიახლოვდება და სახეზე მეკურის. ზედ აირწინაღის ოკულარზე მეფარება. არ ვიშორებ, ძალა აღარ მაქვს. მორიგი შემოტევა და პაკეტი სადღაც მაღლა მიფრინავს. კვლავ ჩემს ჩექმებს ვაკვირდები. თავის ჩამოხრჩობა კარგი იქნებოდა. საბოლოოდ საკმარის ბრასსა და უიმედობას ვიკრებ საიმისოდ, რომ შინ დავბრუნდე და მოვისმინო მითები საკუთარ თავზე. ეს არის ჩემი სასჯელი. ღმერთო, თვალებს ვახამხამებ, ვცდილობ სპილოს კანისებრ სქელ აირწინაღზე ვიჩქმიტო. არ ქრება, წამიერად შუშები იორთქლება, ვიხსნი ნიღავს, როგორც მაშინ კოშკზე. ის კვლავ იქ დგას. მაშინ კი ყველაფერს მივიწყებ და მოუხერხებლად მძიმედ მივიწევ მისკენ. ვაბიჯებ რკინის მილებს და ჩარჩოებს. არ ვიცი რა უნდა ვუთხრა, არ ვიცი როგორ ველაპარაკო, მაგრამ არა უშავს, რამეს მოვიფიქრებ. თავარია მირაჟი არ იყოს. უფრო და უფრო ვუახლოვდები, არ ვიცი აქ საიდან გაჩნდა, არც მინდა ვიკითხო. არ მსურს სასწაულის გაქრობა, უბრალოდ მწამს რომ აქ არის. რწმენას კი კითხვები არ სჭირდება, ჩემკენ ბრუნდება. არაპროპორციულად გრძელი ხელები, უზარმაზარი უსინათლო მუქი თვალები. პრიალა შავი კანი, ჯერ სულ პატარა მკერდამდე ძლივს მწვდება. ქვემოდან ზემოთ მიყურებს. მის თვალებში სიცარიელეს ვხედავ, თუმცა ხელთან თმას ვიხდი და ფრთხილად ვახებ შიშველ ხელს კეფაზე. ვცდილობ არ შევაშინო, არ ვატკინო და ვხვდები, ის მარტოა მთელ სამყაროში. მას მხოლოდ მე ვყავარ. პირველი ტომის დასასრული.